მშვიდობის ყველას წარმატებულ და მშვიდობიან დღეს გისურვებთ. 25 წლის წინ 1992 წელს თბილისში მთავრობის სახლზე შეერაღებულ დაჯგუფებათა ორკვირიანი შეტევების შემდეგ საქართველოს პირველი პრეზიდენტი ზვიად გამსახურდია სამშობლოს იძულებით ტოვებს ხელისუფლება კი სამხედრო საბჭოს ხელში გადადის. ამასობაში ბარსელონაში 25 ოლიმპიური თამაშები გაიხსნა. სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ ამავე წელს ხელი მოეწევა მაასტრიხტის ხელშეკრულებას. იმავე წელს სერბეთი და ხორვატია კონფლიქტის ზონაში გაეროს გეგმის თანახმად სამშვიდობო ძალების განლაგებაზე თანხმდებიან. შეერთებულ შტატებში კი რიგით 42 პრეზიდენტს ირჩევენ და ის ბილ კლინტონია. საქართველოში ედუარდ შევარდნაძე ბრუნდება. აფხაზეთში კი 11 არც ნაკლები ადგილობრივმა ხელისუფლებამ რეგიონის დამოუკიდებლობა გამოაცხადა. ეს დასაბამი ერთ-ერთი ყველაზე ძიმე კონფლიქტი საქართველოს უახლეს ისტორიაში. თბილისში კი ამ დროს ერთ-ერთ ცენტრალურ ქუჩაზე საქართველოს დღევანდელი აწუყვე უცხოელესი ფინანსური ინსტიტუტის და ბანკის TBC ბანკის ისტორია იღებს დასაბამს. დიახ, ეს იყო ზუსტად 25 წლის წინ 1992 წელს, როდესაც ქართულმა ბიზნესმენმა მომკვა ხაზარაძემ უცხოელ და რამდენიმე ქართულ პარტნიორთან ერთად აფუძნებს ბანკს საწყისი კაპიტალით $500. სწორედ ამდენი იყო საჭირო და გახდათ ვალდებულება ბანკის დაფუძნებისთვის საქართველოში გასული საუკუნის 90-იანი წლების დასაწყისში. და ეს ის შემთხვევაა, როცა $500 დაწყებული ისტორია არათუ რეალურია, არამედ კანონის მოთხოვნის შესაბამისოდაც ზუსტად ასეთი იყო იმ პერიოდში. ეს იყო დრო, როცა მუთაქაში და კომპოტის ბანკაში მოხუპული ფული მის მფლობელებს ქონების შესაძლებლად ყველაზე საიმედო ადგილად ეგულებოდა და ზუსტად ასე როგორც TBC-ის შედარებით მოგვიანებით გადაღებულ სარეკლამო რგოლშია, სწორედ მას გთავაზობთ ახლა არაკომერციული ჩვენებით. ქართული წესი მე-20 საუკუნე. საუკუნე. სხვათა შორის იმ წელს კიდევ დაახლოებით 250 ბანკი დარეგისტრირდა. $500 არ იყო თანხა, რომელიც იმ დროინდელ ძლიერთა ამაქვეყნისა და ქართველობას უჭირდა. სხვა რომ ამ 250-დან ან მათი ჩამონათვალის მოძიება დღეს ალბათ მხოლოდ ეროვნული ბანკის არქივებშია შესაძლებელი. ბიზნეს მედია იმ დროისთვის არ არსებობდა, თორე ვინ მამაძაღლი. TBC-ის ერთ-ერთი პირველი დეპოზიტარი ქეთიდოლიზე იყო, ედინბურგიდან ფულადი ჯილდოთი დაბრუნებული და ის ქონება იყო პირველი, რომელიც დღეს ქვეყნის უმსხვილესი ბანკის სადეპოზიტო ანგარიშზე აღმოჩნდა და მოხდა. დარწმუნებული ვარ, იმ 200 მეტ ბანკს და მის მფლობელსაც ჰქონდათ ნანახი ქეთიდოლიძეს კუკარაჩა, მაგრამ მურტალოს იღბალი ნამდვილად არ აღმოაჩნდათ. არც ბიზნესისთვის იმ და იდეაში დღესაც არაჩვეული თანმიმდევრულობა, რაც ბანკის უპირობო ზრდა შეუცვლელი გახადა. TBC ჯგუფის ერთ-ერთი ცენტრალური ინსტიტუტი არის TBC ბანკი, საფინანსო ინსტიტუტი, რომელიც 92 წელს შეიქმნა TBC ჯგუფის მიერ და შეიძლება ითქვას, რომ მან უახლოესი ამ 3 წლის განმავლობაში საკმაოდ სერიოზული ავტორიტეტი მოიხვეჭა როგორც ქართულ სინამდვილეში, ისევე უცხოელ პარტნიორებთან. მოკლედ ეს დასაწყისი იყო 1995-ში კი ბანკს ერთი ფილიალი 29 თანამშრომელი და ჯამური აქტივები $1,400,000 ჰქონდა.
ვახტანგ ბუცხრიკიძე, რომელმაც ბანკში 1993 წელს დაიწყო მუშაობა, 1995 წელს უკვე მთავარი მოქმედი პირი ხდება, იგი აღმასრულებელი გენერალური დირექტორის პოზიციაზე ინიშნება და დღემდე ამ პოზიციაზეა. მართლა ყველაზე სტაბილური ბანკირია უდაოდ. Forbes-ი არასდროს ცდება, სხვა შორის არც პერსონიფიცირებულ შეფასებებში. ნულიდან დაწყებული ბიზნესის ნომერ პირველ ბანკად ქცევა ვახტანგ ბუცხრიკიძემ Forbes Georgia-სთან ინტერვიუში თავისი გუნდის მთავარ მიღწევად დაასახელა. ჩვენ დავიწყეთ ნულიდან და შევქმნით ლიდერი ბანკი საქართველოში. ეს კარგი მაგალითია იმისთვის, რომ სხვებსაც გაუჩნდეთ ბიზნესის კეთების ამბიცია და იყვნენ წარმატებულნი. უამრავ ადამიანს მივეცით ზრდის და განვითარების საშუალება. შეიძლება მათ ჩვენზე უკეთ აკეთონ ბიზნესი და ეს კარგი იქნება. ჩვენი წარმატების გასაღები კი ერთადერთია გუნდი, ადამიანები და გრძელვადიანი განვითარების სტრატეგია, ამბობს ვახტანგ ბუცხრიკიძე. მეგონი ერთადერთი ბანკირი საქართველოში, რომელიც 20 წელიწადზე მეტია გენერალური დირექტორის პოზიციიდან მართავს საქართველოში აწუყვე სიდიდით პირველ ბანკს. 20 წელი და მეტი TBC ბანკთან ერთად გაატარა პაატა ღაძაძემ. დღეს ამავე ჯგუფის წევრია, თუმცა აწუყვე რისკების გამოცდილი მზღვეველის ამპლუაში. მისი ფუნქციები ბანკში ამ 25 წლის განმავლობაში რამდენჯერმე შეიცვალა, მაგრამ წლებია გუნდის წევრია. ამის გაანალიზების შემდეგ კი არც კითხვაზე პასუხია გასაკვირი, რაც Forbes-მა მას კარიერის განმავლობაში მთავარი მიღწევის დასახელებისას სთხოვა და აგერ ყაძაძის პასუხიც. ცხადია, ეს არის TBC ბანკის ლონდონის საფონდო ბირჟაზე გასვლა. თუ კარიერული თვალსაზრისით მხოლოდ ერთი ყველაზე დიდი მიღწევა უნდა გავიხსენოთ, დიახ. ეს არის ლონდონის საფონდო ბირჟაზე გასვლა, რადგან ამით TBC ბანკისთვის განვითარების ახალი ეტაპი დაიწყო. თამამად შეიძლება ითქვას, რომ საქართველოს დამოუკიდებლობის ისტორია თავისი სწორი თუ მცდარი დამარცხებებისა თუ გამარჯვებების ნაბიჯებით TBC ბანკის ისტორიაც არის, რომელიც ბანკმა ყველა შეფასებით წარმატების ისტორია დაქცია. ნულიდან დაწყების მთავარ გამოწვევად და მთავარ მიღწევად Forbes-ის ბოლო ნომრისთვის მომზადებული მასალისთვის ინტერვიუში TBC-ის დამფუძნებელი და სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე პროფესიონალებით დაკომპლექტებული გუნდის შექმნას ასახელებს. ანტრეპრენიორი მამუკა ხაზარაძე თავს ბანკირად დღემდე არ მიიჩნევს და მუდმივად იმეორებს, რომ ბანკი მხოლოდ ერთ-ერთი ბიზნესთაგანია. დიახ, ეს ბიზნესი საუკუნის მეოთხე წითლის. 25 წელი ცოტა ნამდვილად არ არის. დაარსებიდან 25 წელს TBC 7000 თანამშრომელი და 2 მილიონი მომხმარებელი ხდება. 7000 თანამშრომელი და 2 მილიონი მომხმარებელი. ამ წლების მანძილზე TBC ბანკმა საქართველოში 2 მილიარდ დოლარზე მეტი ფულადი რესურსი მოიზიდა. 2017 წელს ლონდონის საფონდო ბირჟის FTSE 250-ის ინდექსის წევრიც გახდა. ბანკის მთლიანი აქტივები 12 მილიარდ დოლარს აჭარბებს. TBC ჯგუფის და ბანკის ტოპ მენეჯერები და აქციონერები ბანკისთვის საიუბილეო 2017 წელს ქართული Forbes-ის სამყდაზე მოხვდნენ. სულ მალე Forbes-ის მსოფლიო რეიტინგებში გვეამაყოს მათი სახელების და ბრენდების დასახელებისას. უკეთეს ვერაფერს ვუსურვებ მათ, საკუთარ თავს და ქვეყანას. ეს პირველი ბანკი, სადაც მე შევედი, უკვე მთავარი იყო მომსახურების ხარისხი. დღეს რაც ეკონომიკაში ხდება 25 წლის განმავლობაში წარმატება, ძირითადად წარმატება, TBC ბანკი არის მაგისი ორგანული ნაწილი რა. TBC ბანკი 25 წლისაა მიმდინარე და დასრულებული პროექტები, საერთაშორისო და ადგილობრივი აღიარება. როგორია ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ბანკის განვითარების ისტორია. TBC-ის 25 წლიანი საქმიანობის ყველა მნიშვნელოვანი დეტალი საქმის კურსში. იქამდე Forbes-ი 2017 წელს ყველაზე სწრაფად მზარდი კაპიტალის მფლობელები დაასახელა. რეიტინგის ლიდერი ამასიო ორტეგა, Amazon-ის დამფუძნებელი ჯეფ ბეზოსია.
ეს როგორ მომივიდა, რომლის ქონება ერთ წელიწადში 33 მილიარდ 800 მილიონით გაიზარდა და დღეს 98 მილიარდ 600 მილიონ დოლარს შეადგენს. აი საეთეროში ხარ ბრაგვანის ხმა იყო მესმის. მე დროა ყველა დაიყაროთ, ის პლანეტის უმდიდრესი ადამიანია. მეორე ადგილზე ჩინელი სიუძიანია 4ჯერ გაზრდილი ქონებით, Evergrande გრუპის მფლობელის ქონება ერთ წელიწადში 27 მილიარდ 400 მილიონით გაიზარდა და ახლა Forbes-ის შეფასებით 36.9 მილიარდის მფლობელია. სხვა სამეულში შევიდა ფრანგი ბიზნესმენი Louis Vuitton-ის პრეზიდენტი ბერნარ ანროს ხშირად ვაქცევთ ყურადღებას და დამსახურებულათაც დღეისთვის 40 მილიარდ 300 მილიონი დოლარის კაპიტალის მფლობელია და ეს არის ორჯერ მეტი ვიდრე მას შარშან ჰქონდა. მხოლოდ მეოთხე ადგილს დასჯერდა მარკ ცუკერბერგი. Facebook-ის შემქმნელის ქონება არის 60%-ით გაზრდილი დიდწილად მობილურ მოწყობილობებში სარეკლამო შემოსავლების გამო. ხუთეულშია სატელეკომუნიკაციო Tencent-ის ესეთი კომპანიას დამფუძნებელი Ma Huateng-ი, რომლის ქონებაც Tencent-ის აქციების ფასი თითქმის 100%-ის ზრდის გამო 28 მილიარდ 800 მილიონია. ეს ის Ma Huateng-ია და ის Tencent-ია, რომელმაც კაპიტალიზაციით სწორედ მარკ ცუკერბერგსაც აჯობა. გულისხმობ კომპანია Tencent-ს. და მაინც ამ ყველაფრის მიღმა რჩება მთავარი კითხვა, ვინ არის დღემდე ყველაზე მოთხოვნადი პროდუქტის ყველაზე მსხვილი მომპოვებული? შავ ოქროზეა საუბარი, ნავთობზე და საკმაოდ საინტერესო ინფორმაციას წავაწვით. საერთაშორისო ორგანიზაცია სანავთობო სტატისტიკის საერთო ინიციატივის JODI-ის მიერ გავრცელებული მონაცემებით და ანალიტიკით, მიმდინარე წლის ოქტომბერში რუსეთი კვლავ ყველაზე მსხვილი ნავთობმოპოვებელია მსოფლიოში, რომელიც აწარმოებდა საშუალოდ 10 მილიარდ 298 მილიონ ბარელს დღე-ღამეში. მეორე ადგილს საუდის არაბეთი იკავებს, რომელიც ოქტომბერში მოიპოვებდა 10 მილიარდ 56 მილიონ ბარელს დღე-ღამეში, ხოლო სამეულს კრავს შეერთებული შტატები 9 მილიარდ 283 მილიონი ბარელის ნავთობის მოპოვებით დღე-ღამეში. ამავე ორგანიზაციების მონაცემების მიხედვით, ნავთობის მოპოვება ოქტომბერში სექტემბრის თვესთან შედარებით რუსეთში 0.2%-ით, საუდის არაბეთში 0.8%-ით, ხოლო შეერთებულ შტატებში კი 2.1%-ით შემცირდა. ოქტომბერში საუდის არაბეთის ნავთობის ექსპორტის ოდენობა ყოველთვიურ გამოხატულებაში გაზრდილია თითქმის 5%-ით, ანუ 6 მილიარდ 800 მილიონ ბარელამდე დღე-ღამეში, შეერთებულ შტატებში 13.2%-ით. სხვა შორის ორგანიზაცია რუსეთთან დაკავშირებით ანალოგიურ მონაცემებს არ აღნიშნავს, თუმცა ღირს აღნიშნის ღირსად, რომ სექტემბერში რუსეთის ნავთობის ექსპორტმა უпростоრად შეადგინა 4 მილიარდ 929 მილიონი ბარელი, ხოლო აგვისტოში 5 მილიარდს გადააჭარბა და თითქმის 5 მილიარდ 150 მილიონი გახდათ დღე-ღამეში. JODI-ის მონაცემებით ოქტომბერში გადამუშავება საუდის არაბეთში ნავთობ გადამუშავებელ საწარმოებში, საუდის არაბეთში წინა თვესთან შედარებით შემცირებულია 4.5%-ით, შეერთებულ შტატებში კი ნავთობის გადამუშავება გაიზარდა, ამ შემთხვევაში პირიქით 3.3%-ით, ხოლო რუსეთის ფედერაციაში გადამუშავება შემცირებულია სექტემბრის თვის მაჩვენებელთან შედარებით 0.2%-ით. ეს მნიშვნელოვანი ინფორმაციაა, რომელიც თქვენ უნდა იცოდეთ, მაგრამ ეს არ არის ყველაფერი, რასაც თქვენ დღეს საქმიან დილაში ნახავთ. სექტემბერს დილას საქმიანად ბიზნესმენია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად იწყებენ. გიორგი ლალიაშვილი, ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს ბიზნეს ინკუბატორის მენეჯერი და ანა ცაიშვილი, გუსტავის დამფუძნებელი. რამაზ ბოლქვაძე, აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრი. ნინი ლონგურაშვილის სტუმრები, ხათუნა მელიქიშვილი და ეთერ შაგულიძე იქნებიან. მას პიძლობთ გია ჩუპინიძეს, კოოპერატივის მეღვინეობა საზანოს ხელმძღვანელს და სოფო პუტკარაძეს, Enpard-ის პროექტის კოორდინატორს. ნინო ზამბახიძის, საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარის სტუმარი, ანი ფაშალიშვილი, გაეროს ქალთა ორგანიზაციის საქართველოს ოფისის პროგრამის ანალიტიკოსი იქნება. თათია ჩაფიჩაძე რიგიდან შემოგვიერთდება. დილას ვიწყებთ საქმიანად და რა თქმა უნდა, ტელეპირველზე.
საქართველოს საგარეო სავაჭრო ბრუნვა 2017 წლის იანვარ-ნოემბერში თითქმის 13%-ით გაიზარდა საექსპორტო კალათის ათეულიდან, მხოლოდ ხილის და ოქროს ექსპორტი შემცირდა. რეგიონში ეკონომიკური გამოცოცხლების მიუხედავად საქართველოს დერეფანში ტვირთბრუნვის შემცირების ტენდენცია ნარჩუნდება. თელასისა და ენერგოპრო ჯორჯიას სამომხმარებლო ტარიფებზე სემეკი 25 დეკემბერს იმსჯელებს. ილია ელოშვილი ისევ კახა კალაძის მოადგილეა. ამჯერად ენერგეტიკის სამინისტროში ხელმძღვანელად დატოვებულმა ყოფილმა მოადგილემ თბილისის მერიაში გადმოინაცვლა. კალაძე ელოშვილი დაპირებისამებრ გუშინ წარადგინა გამოზაფხულებული მედიის წინაშე. მოგვიანებით კი თავად ელოშვილმა განმარტა თავისი უფლება-მოვალეობები, იგი გამგებლების კოორდინაციით დაკავდება. ანა რაღაცა ფაქტია, რომ რაღაცა შეფასებას აძლევ ელოშვილის დანიშნოს. დილამშვიდობის. დილამშვიდობის. შეფასება არა, მხოლოდ ფაქტებია. მინისტრის თანამდებობა აღარ არსებობს, საერთოდ ენერგეტიკის სამინისტრო აღარ არსებობს ცალკე და ელოშვილიც მერიაში ინაცვლებს. ამასობაში კი ამ კვირაში პარლამენტი უკვე მთავრობას ახალი სტრუქტურის მიხედვით დააკომპლექტებს და დღეს ველოდებით განხილვებს ჯერ საკომიტეტო მოსმენებში და შემდეგ უკვე ხვალიდან ქუთაისის სხდომათა დარბაზში. და როგორც ვიცი, პარლამენტი დღეს დაიწყებს მსჯელობას გიორგი კვირიკაშვილის კაბინეტისთვის ნდობის გამოცხადებაზე. ეს ნდობა უკვე მოიპოვა კალაძემ. ჯერი კვირიკაშვილზეა, რომლის კაბინეტსაც წინ უამრავი გამოწვევა ელის. ნაცნობი თუ უცნობი გამოწვევები. კარგი. ანა, მოდი გადავინაცვლოთ ბიზნესამბებისკენ დეტალები. აუცილებლად საინტერესო სიახლეები გველოდება და სულ რამდენიმე წამში. თუმცა დღის განმავლობაში საქმის კურსში იქნებით ასევე რა სიახლეებს წარმოადგენენ მთავრობის წევრები თუ იქნება მთავრობის გეგმაში რაიმე სახის ცვლილება. ევროკავშირში ექსპორტი 13%-ით, დსთ-ის სივრცეში კი 56.9%-ით არის გაზრდილი. საქსტატის ინფორმაციით, იანვარ-ნოემბერში საქართველოს საგარეო სავაჭრო ბრუნვამ ევროკავშირის ქვეყნიდან 2 მილიარდ 560 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა, რაც წინა წელს შესაბამის პერიოდის მაჩვენებელზე 3%-ით მეტია. საქართველოს საგარეო სავაჭრო ბრუნვაში ამ ქვეყნების წილმა 26.8% დააფიქსირა, რაც შეეხება დსთ-ის ქვეყნებს, მათთან საგარეო სავაჭრო ბრუნვამ 2017 წლის იანვარ-ნოემბერში შეადგინა 3 მილიარდ 131 მილიონი დოლარი. საქართველოს საგარეო სავაჭრო ბრუნვაში დსთ-ის ქვეყნების წილი თითქმის 33%-ია, დაზუსტებით კი 32.7%. საექსპორტო კალათის ათეულიდან მხოლოდ თხილის და ოქროს ექსპორტი შემცირდა. საქსტატის მონაცემებით 2017 წლის იანვარ-ნოემბერში სასაქონლო ჯგუფებიდან ათეულში პირველი ადგილი სპილენძის მადნებმა და კონცენტრატებმა დაიკავეს. 369 მილიონ 100.000 დოლარის მოცულობით და მთელი ექსპორტის 15.9%-ით. ფეროშინადნობების ექსპორტი 285.9 მილიონი ამერიკული დოლარია დაახლოებით და შესაბამისად მთლიანი ექსპორტის 11.7% შეადგინა. მესამე ადგილზე მსუბუქი ავტომობილების ჯგუფია. ამ სასაქონლო ჯგუფის ექსპორტმა 197 მილიონი ამერიკული დოლარი დააფიქსირა ჯამში და მთელი ექსპორტის დაახლოებით 8%. 10 თვეში ღვინის ექსპორტიდან შემოსავალი 155 მილიონს აჭარბებს. სამკურნალო საშუალებების შემთხვევაში კი ეს მაჩვენებელი დაახლოებით 128 მილიონია. კლება თხილის ექსპორტში შემოსავალი აქ 2.2 ჯერ 74.7 მილიონამდეა შემცირებული, ასევე შემცირდა დაუმუშავებელი ან ნახევრად დაუმუშავებული ოქროს ექსპორტიც 77 მილიონ 100.000-დან 64 მილიონ 600.000-მდე. მესამე კვარტალში ეკონომიკა მიმდინარე ფასებში 9.9 მილიარდ დოლარს შეადგენდა, რაც იმას ნიშნავს, რომ მუშაკი მოსახლეობის ერთ სულზე 1.104 დოლარია, ან 2.663 ლარი. საქსტატის ცნობით მუშაკის რეალური ზრდა იყო 4.4%, ხოლო დეფლატორი 6.6%-ით გაზრდილი. ყველაზე კარგი დინამიკა სასტუმროების და რესტორნების სექტორში, აქ ზრდა 12.6%
10.1%-ია, სამთო მოპოვებითი მრეწველობა კი 10.6%-ით განისაზღვრება. მშენებლობისა და ვაჭრობის შემთხვევაში 9.3% ზრდა არის დაფიქსირებული. კლება მხოლოდ სოფლის მეურნეობაში 2.8%-ის ოდენობით. მთლიანი შიდა პროდუქტის დარგობრივ სტრუქტურაში კი ყველაზე დიდი წილით გამოირჩევა ვაჭრობა, თითქმის 19%-ით, 18.7%-ით, მას მრეწველობა მოჰყვება 17%-ით, შემდგომ პოზიციებს იკავებს ტრანსპორტი და კავშირგაბმულობა, მშენებლობა, სოფლის მეურნეობა, მეთევზეობა, ოპერაციები უძრავი ქონებით იჯარა და მომხმარებლებისათვის მომსახურების გაწევა, სახელმწიფო მმართველობა, ჯანმრთელობის დაცვა და სოციალური დახმარება. რეგიონში ეკონომიკური გამოცდილების მიუხედავად საქართველოს დერეფანში ტვირთბრუნვის შემცირების ტრენდი რჩება. 10 თვის მონაცემებით სატრანსპორტო დარგებმა ჯამში 33.400.000 ტონა ტვირთი გადაზიდეს, 900.000 ტონით ნაკლები ვიდრე გასულ წელს. 2016 წლის ჯამურ მაჩვენებელზე მისაღწევად ნოემბერ-დეკემბერში დერეფანში არანაკლებ 8.900.000 ტონა ტვირთის გატარება უნდა მოხდეს. ზრდის ტრენდი აქვს საავტომობილო გადაზიდვებს სამაგიეროდ, ამ გზით წლიურად 300.000-ით მეტი, ანუ 24.600.000 ტონა ტვირთის გადატანა მოხდა. სარკინიგზო გადაზიდვები კი 10 თვეში 1.2 მილიონით, დაახლოებით 8.800.000-მდეა შემცირებული. სურსათის ეროვნულმა სააგენტომ ცხენის და ვირის ხორცის უკანონო რეალიზაციის შემთხვევები გამოავლინა. სააგენტოს ინფორმაციით ცხენის და ვირის ხორცის საზოგადოებრივი კვების და სარეალიზაციო ობიექტებიდან აღებული მზა კერძების და სხვა სახის სურსათის ნიმუშებში აღმოჩენილი. მათი ინფორმაციით გამოვლენილი დარღვევების გამო ბიზნეს ოპერატორები დაჯარიმდნენ. კვლევის შედეგად გამოვლინდა 12 დარღვევა. კერძოდ, სურსათის ეტიკეტზე მითითებული იყო საქონლის ან ღორის ხორცი და შემადგენლობაში აღმოჩნდა ცხენის. ხოლო ერთ შემთხვევაში ვირის ხორცი. გამოვლენილი დარღვევის გამო ბიზნეს ოპერატორები ჯარიმდებიან, მათ საეჭვოდ მიჩნეული სურსათის ბაზრიდან გამოთხოვაც დაევალათ. მომავალი წლიდან კი ფორმა 3 რეცეპტის ქაღალდის მატარებელი ელექტრონული ფორმით შეცვლა მოხდება. რეფორმა პირველ ეტაპზე თბილისის მასშტაბით განხორციელდება, ეტაპობრივად კი მთელ საქართველოს მოიცავს. პროექტი შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრმა კლინიკების წარმომადგენლებთან შეხვედრისას გააცნო მათ. მისი განცხადებით, ეს იქნება სელექციური კონტრაქტების კიდევ ერთი კრიტერიუმი. სამინისტრო ხელშეკრულებას გააფორმებს მხოლოდ იმ სამედიცინო დაწესებულებებთან, რომლებიც ელექტრონულ სისტემაში ჩაერთვებიან. ჯანდაცვის სამინისტროს ამ რეფორმას უკვე შეუერთდა ევექსი, პროექტის ფარგლებში კი ყველა მსხვილი ქსელური ფარმაცევტული კომპანიის და 15-მდე კერძო აფთიაქის წარმომადგენლები გაეცნენ ელექტრონული რეცეპტების სისტემას. მათ ტრენინგი თბილისის მასშტაბით ჩაუტარდება თითქმის 1000-ზე მეტ ექიმს. ასევე შეიქმნა სახელმწიფო ელექტრონული რეცეპტების სისტემის გამოყენების ელექტრონული და ვიდეო ინსტრუქციებიც და პარალელურად ელექტრონული რეცეპტების სისტემა მომხმარებელზე იქნება მორგებული. ექიმისათვის კი ტრენინგის ჩატარება რეგიონებში არის დაგეგმილი. პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტმა ეროვნული ბანკის შესახებ საკანონმდებლო პაკეტს მეორე მოსმენით დაუჭირა მხარი. ჟურნალისტებს მთავრობის საპარლამენტო მდივანმა განუცხადა, რომ მთავრობამ არასაჯარო ინფორმაციის გამოყენებასთან დაკავშირებული რეგულაციები გაითვალისწინა, რომლის მიხედვითაც კომერციულ ბანკებს გარკვეული ვალდებულებები ექნებათ, ხოლო ეროვნულ ბანკს ექნება უფლება, რომ ამ ვალდებულებების დარღვევის შემთხვევაში სანქციები გამოიყენოს. საქართველოსა და აზიის განვითარების ბანკს შორის მდგრადი ურბანული ტრანსპორტის საინვესტიციო პროგრამა პროექტი 5-ის შეთანხმება გაფორმდა. პროექტი 18-19 წლებში თბილისის მეტროს რეაბილიტაციასთან დაკავშირებული ღონისძიებების დაფინანსებას ითვალისწინებს და მას ფინანსთა მინისტრმა და ADB-ის მუდმივმა წარმომადგენლობის დირექტორმა მოაწერეს ხელი. ფინანსთა სამინისტროში ამ ღონისძიებას თბილისის მერის მოადგილეც ესწრებოდა და ამ შეთანხმების ფარგლებში ADB-ის მიერ საქართველოსთვის 12 მილიონი ევროს ოდენობის ფინანსური რესურსის გამოყოფა მოხდება. პროექტის ფარგლებში მეტროს ელექტროგაყვანილობის და საინვესტიციო სისტემების შეცვლა დაგეგმილი. პროექტს თბილისის მერია, თბილისის სატრანსპორტო კომპანია და საქართველოს მუნიციპალური განვითარების ფონდი ერთობლივად განახორციელებენ. გაფორმდა ასევე საპროექტო ხელშეკრულება, რომელსაც მაია პითაძემ მოაწერა ხელი და რომლის მიხედვითაც თბილისის სატრანსპორტო კომპანიის გენერალურმა დირექტორმა, ასევე მუნიციპალური განვითარების ფონდის აღმასრულებელმა დირექტორმა და აზიის განვითარების ბანკის მუდმივმა წარმომადგენლებმა საკუთარი პოზიციებით ასევე ხელმოწერით დააფიქსირეს.
ორსელის დამფუძნებელმა ერთ დღეში 2 მილიარდი დაკარგა. მიზეზი კვარტალური ანგარიში გახდა. ღრუბლოვანი ბიზნესის ამონაგების 44%-იანი ზრდა ინვესტორებისათვის არასაკმარისი აღმოჩნდა. ამის შესახებ Forbes წერს. მეორე კვარტლის მონაცემებით კომპანიის შემოსავალმა 9 მილიარდ 400 მილიონი დოლარი შეადგინა, წმინდა შემოსავალი ერთ აქციაზე კი 70 ცენტი იყო. ანალიტიკოსების პროგნოზის შესაბამისად. ღრუბლოვანი განყოფილების შემოსავალი მილიარდ ნახევრით გაიზარდა, ანუ 44%-იანი მატება იყო, რამაც ინვესტორები მაინც უკმაყოფილო დატოვა და აქციების ფასიც თითქმის 4%-ით ჩამოვიდა, დაახლოებით $48 და 30 ცენტზე. აქციების გაუფასურება განსაკუთრებით ნეგატიურად აისახა ლარი ელისონის ქონებაზე და ერთ დღეში მისი ქონება 2 მილიარდით შემცირდა. ბრაუზერ ოპერას შემქმნელ კომპანიას კი რებრენდინგის შედეგად ოტელო დაერქმევა. ამის შესახებ თავად ოპერა software-ის ოფიციალურ Twitter გვერდზე არის გამოქვეყნებული ინფორმაცია. ინვესტორის ჯგუფმა ჩინეთიდან Golden Brick Capital Private Equity Fund-მა ნორვეგიულ კომპანია ოპერა software ASA-სთან გასულ წელს $600 მილიონ შეიძინა და მათ შორის ბრაუზერის ბიზნესი და მასთან ერთად უფლებაც ამ სახელწოდებაზე. თუმცა მათი თქმით ბრაუზერების სახელები ოპერა და ოპერა მინი, რითაც კომპანია ცნობილი იყო, მომხმარებლებისათვის სულსვლელი დარჩება. აი, ვებ სივრცეში გავრცელებული ინფორმაციით კი სახელი ოტელოს ინსპირაცია ჯუზეპე ვერდის საოპერო ნაწარმოები ოტელოდან გახდა, რომელიც უილიამ შექსპირის იმავე სახელწოდების ტრაგედიაზეა დაფუძნებული. ასე რომ შესაძლოა სულ მალე ძალიან ბევრის კომპიუტერში გაჩნდეს ოტელო, რომელსაც ძალიან ბევრ კითხვას დაუსვამთ და პასუხებსაც მიიღებთ. თუმცა ისევ Google-ის საშუალებით. მოკლედ ასეთ იყო ბიზნესი ახალების პირველი ნაწილი, წინ კი გველოდება უკვე საავტო მიმოხილვა. გუშინდელი ვაჭრობის შედეგად დღეისთვის დოლარი სულ ოდნავ გაგვიძვირდა 54-ზე საუბარი, ცხადია 2 ლართან ერთად ცვლილება თეთრის მეხუთედი იყო. 3 ლარზე ზემოთ მიიწევს ევრო კლავ, მიდის ფასი ჯერ 3 ლარზე, 3 ლარის ფარგლებში მგვალდება. გამყარდა თურქული ლირაც, რომელიც 66 თეთრი ფასობს, ფუნტის შესაძენად კი კლავ 3 ლარი და 40 თეთრი გჭირდებათ. სარეიტინგო სააგენტო Fitch-მა სამ ქართულ ბანკს, ბაზის ბანკი, ქართულ და ხალიკ ბანკი რეიტინგები მიანიჭა. ბაზის ბანკსა და ქართულ სარეიტინგომ სააგენტომ B+-ის ხარისხი, სტატუსი მიანიჭა, ხოლო ხალიკ ბანკს კი BB-. ამასთან სააგენტომ ქართული პროგნოზი სტაბილური და ნეგატიურამდე შეამცირა. სარეიტინგო სააგენტო Fitch-მა ბაზის ბანკს სარეიტინგო საკრედიტო რეიტინგი გაუზარდა. მოკლედ, გრძელვადიანი რეიტინგი B-დან B+-მდე, გრძელვადიანი რეიტინგის პროგნოზი კი დაუდასტურა როგორც სტაბილური. Fitch-ის თანახმად ბაზის ბანკის რეიტინგის ზრდა მისმა ფინანსურმა მაჩვენებლებმა, კერძოდ კაპიტალიზაციის და ლიკვიდობის მაღალმა მაჩვენებელმა საკრედიტო პორტფელის მაღალმა ხარისხმა განაპირობა. Fitch-ი აღნიშნავს, რომ ბაზის ბანკსა და ქართულში სესხების დოლარიზაციის მაჩვენებელი საკმაოდ მაღალია და პირველ შემთხვევაში 68%, ხოლო მეორე შემთხვევაში 71% შეადგენს. ხალიკ ბანკის რეიტინგზე კი მისი ყაზახური მფლობელის ხალიკ ბანკ of Kazakhstan რეიტინგი ახდენს გავლენას. Fitch-ი მიიჩნევს, რომ ბაზის ბანკის მოგება სესხებისა და დაკრედიტების ზრდის პარალელურად გაიზრდება. ამასთან ვადაგადაცილებული სესხების მოცულობა ბანკში მხოლოდ 2.2%-ს შეადგენს. შეგახსენებთ, Fitch-ი ამ ეტაპზე რეიტინგს სულ 7 ქართულ ბანკს ანიჭებს: TBC ბანკი, საქართველოს ბანკი, Liberty, პროგრესული ბანკი, აწუკვე ქართულ, ბაზის ბანკი და ხალიკ ბანკი. ქართული საბანკო სექტორის მთავარ რისკად Fitch-ი მაღალ დოლარიზაციას კვლავ და გარე ეკონომიკურ შოკებს ახასიათებს. ეთქობა გავიზარდეთ და შოკუნიებში აღარ ვართ. მე თვაგვაშოროს შოკებიც და შოკუნიებიც გადავხედოთ ამისთვის ამინდის პროგნოზს იქნებ ამან შესაბამის ხასიათზე დაგვაყენოს გუშინდელი არაჩვეულებრივი დღის შემდეგ დედაქალაქში. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development.
მრავალფეროვანი იქნება ქალაქების მიხედვით ამინდი დღევანდელ დღეს და აი რა ხდება გარემოს ეროვნული სააგენტო გატყობინებს რომ კვლავ განპირობებული იქნება ამინდი შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შემავალი ცივი და ნოტიო ჰაერის მასების მცირე ნაწილის და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება დასავლეთ საქართველოში დღის ბოლოს უმეტეს, ხოლო აღმოსავლეთ საქართველოში ზოგიერთ რაიონში იწვიმებს, მაღალ მთაში იქნება თოვლჭყაპი და ზოგან იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი. სოხუმში წვიმა ნავარაუდევია 14 გრადუსი, ბათუმშიც იწვიმებს და 15 გრადუსი იქნება, ქობულეთშიც ნალექი არის მოსალოდნელი ისევე როგორც ფოთში და ორივე შემთხვევაში 14 გრადუსი დაფიქსირდება. ქუთაისშიც იწვიმებს და 15 გრადუსი ამოსალოდნელი, ზუგდიდში 13 გრადუსი და წვიმა ნავარაუდევია, ოზურგეთში ასევე იწვიმებს და 15 გრადუსი დაფიქსირდება, ონში კი მაქსიმალური ტემპერატურა 7 გრადუსი იქნება და აქაც წვიმას ველოდებით. გორში შესაძლოა იყოს მცირე წვიმა, მაგრამ ჰაერის ტემპერატურა მაქსიმუმ 11 გრადუსს მიაღწევს. ცხინვალში შესაძლოა ასევე მცირე წვიმა იყოს დღის განმავლობაში და 10 გრადუსი დაფიქსირდება მაქსიმუმ. მარნეულში სამაგიეროდ უმეტესად უნალექო ჩაივლის დღე და 13 გრადუსია ნავარაუდები, რუსთავში სრულიად უნალექო დღე არის მოსალოდნელი და 13 გრადუსს ვარაუდობენ, ახალციხეში იწვიმებს და 8 გრადუსი იქნება, ბორჯომში 10 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, ბაკურიანში 16 გრადუსი დაფიქსირდება, ახალქალაქში კი 6. სტეფანწმინდაში 6 გრადუსი იქნება და მცირე წვიმა, თელავში 11 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, რაც ეხება დედაქალაქს, დრო გამოშვებით აქ ღრუბლიანობა მოიმატებს. დღის მეორე ნახევარში არც წვიმა გამორიცხული და იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი. მაქსიმალური ტემპერატურა დღის განმავლობაში კი 12 გრადუსი იქნება. ვის როგორ გაუმართლა იმედი ამინდმა და მისმა პროგნოზმა დეკემბრის თვეში ვერ გეტყვით ზუსტ სტატისტიკას, მაგრამ კიდევ ერთი იმედიანი ამბის გაზიარების დრო მაქვს, ვიდრე რეკლამაზე გავალთ. იმედიანი არა, ძალიან სასიხარულოსიც. ფილმის მძევლები, მთავარი როლის შემსრულებელი ირაკლი კვირიკაძე, ევროპის მასშტაბით ერთ-ერთი ყველაზე იმედის მომცემ მსახიობად დაასახელეს. მას სხვა 10 მსახიობთან ერთად ბერლინის კინოფესტივალის ფარგლებში ჯილდოს გადასცემენ. ირაკლი კვირიკაძე European Shooting Stars 2018-ის მონაწილეა. კვირიკაძე სპეციალურად შექმნილმა ჟიურიმ დაასახელა, როგორც პროგრამის პრეს რელიზში ვკითხულობთ, ჟიურიმ ამოარჩია 10 ყველაზე არა ჯამში ამოარჩია 10 ყველაზე ნიჭიერი იმედის მომცემი მსახიობი ევროპის მასშტაბით, რომლებიც მზად არიან შეაბიჯონ მსოფლიოს კინო სამყაროში. ირაკლი კვირიკაძესთან ერთად დასახელებული მსახიობების სია როგორ მოგწონთ? იამაყეთ ქართველნო, ეილი ჰარბო ნორვეგიიდან, ალბა აუგუსტი შვედეთიდან, მატილდა დე ანჯელისი იტალიიდან, ფრანც როგორსკი გერმანია, მატეო სიმონი ბელგია, იონას სმულდერსი ნიდერლანდები, რეკა ტენკი უნგრეთი, ლუნა ვედლერი შვეიცარიიდან. 16-19 თებერვალს ბერლინში 4-დიანი პროგრამის ფარგლებში მსახიობები სპეციალურად მათთვის შექმნილ პროგრამაში მიიღებენ მონაწილეობას. ძალიან მაგარი ამბავია. მე ამაყი და ბედნიერი ვარ ამ ამბის წაკითხვისას და გაზიარებისას და ამის ძალიან ბევრი მიზეზი მაქვს. მათ შორის პირადით წარმატებები ირაკლი კვირიკაძეს, წარმატებები თქვენს ოჯახებს, ტელეპირველს და BMG-ს. შემოსავლები ბევრი, რეკლამის დროა ტელეპირველზე. ოცდასამში ტექნოპარკში დიდი ამბავია, ბიზნეს ინკუბატორის 3 ნაკადის საუკეთესო სტარტაპების დემო დღე გაიმართება. ეს არის 6-თვიანი პროგრამის ნაწილი, დასკვნითი ღონისძიება ფაქტობრივად, რომელიც ინოვაციური იდეის მქონე გუნდებს ეხმარება, რომ საკუთარი იდეები განახორციელონ. დემო დღეზე პროექტის მონაწილე წარმატებული სტარტაპები პროგრესსა და საინვესტიციო წინადადებებს ინვესტორების წინაშე წარადგენენ. ეს არიან გუნდები, რომელთაც მზად აქვთ პროტოტიპი, ჰყავთ მომხმარებლები და აქვთ გლობალური განვითარების პოტენციალი. კიდევ რა მოხდება ამ დემო დღეზე, როგორი არის ორგანიზება და როგორი არის შედეგი საერთოდ ამ 6 თვის, ვისაუბრებთ სტუმრებთან ერთად ამ თემაზე. გიორგი ლალიაშვილს, ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს ბიზნეს ინკუბატორის მენეჯერს და ანა ცაიშვილს, გუსტავის დამფუძნებელს მასპინძლობთ. გუსტავი ერთ-ერთი იქნება სწორედ ამ დემო დღეზე, რომელიც საკუთარ ამ დროის მდგომარეობის შესახებ ისაუბრებს და ინვესტორებს წარუდგენს პროექტებს. მოგესალმებით, მადლობა ვისაუბრეთ დილიდან ჩვენთან ერთად. როგორ გრძნობთ თავს დილიდან სტუდიაში? გადასარევთ.
ჩვენ ეს ხოლმე გვახარებს. გიორგი, თქვენგან დავიწყებ. შაბათს რას ელოდებით? თქვენ თავარი ვერ შეამჩნევთ ერთ ერთმა. აბა. ორიანა და ორი გიორგია სტუდიაში. ყველაფერი მე უნდა შევამჩნევ. რაღაცას ნიშნავს. კაი, მე კი ჩავიფიქრებ, მაგრამ თქვენ რას აპირებთ? კარგი შეკითხვა, მოკლედ ალბათ ეს დემო დღის განხორციელებაშიც დაგვეხმარება რაღაცნაირად. 23-ში, როგორც თქვენ ძალიან კარგად ჩამოაყალიბეთ, იქნება დასკვნითი ღონისძიება წლის, რომელიც შეაჯამებს ბიზნეს ინკუბატორის 2 წლის მოღვაწეობას და წარადგენს საუკეთესო გუნდებს, რომლებმაც გაიარეს ინკუბაცია ჩვენთან ტექნოპარკში. ესენი არიან გუნდები, რომლებიც ყველაზე მეტს გვპირდებიან, ასე ვთქვათ, რომლებმაც ყველაზე მეტი პროგრესი განიცადეს ინკუბაციის განმავლობაში. აღსანიშნავია, რომ ჩვენ 30 გუნდი მივიღეთ სულ ინკუბატორში და აქედან 18 უკვე მეწარმე სუბიექტად არის დარეგისტრირებული. აი ამ 18-დან 8 საუკეთესო იქნება წარდგენილი დემო დღეზე. და რა 10 მე მგონი შემიშალა ეს იქ ხო? არა, 8 გუნდი. 8 გუნდი იქნება წარდგენილი. რამდენი ხნის განმავლობაში, ანუ რა ეტაპზე შეაფასეთ ისინი, ანუ დემო დღისთვის 2 წელი ვახსენეთ, რომ ანუ დაკვირვება მიმდინარეობდა ფაქტობრივად მათთან ერთად ამ პროცესზე, რაც ხდებოდა. რა ეტაპზე არიან ისინი და თქვენთვის რა იყო პრიორიტეტული, რომ შეგეფასებინათ რეალურად უკვე რაღაც საწყისი ეტაპი ამ სტარტაპისათვის, რომელიც მათ გადალახეს და უკვე ბიზნესისაკენ მიდიან, ისე რომ შეძლონ დამოუკიდებლად არსებობა? ჩვენთვის მთავარი კრიტერიუმი იყო სწორედ მზაობა ინვესტიციისთვის, ეს ერთი და პროგრესი იმის შემდეგ, რაც ისინი მოვიდნენ ინკუბატორში. 2 წლის განმავლობაში ინკუბაცია არ გრძელდება, არ მინდა რომ მაყურებელი შეცდომაში შევიყვანო, 6 თვიანია ინკუბაცია, თუმცა სხვადასხვა ნაკადები მივიღეთ, 3 ნაკადი მივიღეთ ბიზნეს ინკუბატორში გუნდებისა და თითოეული ნაკადი გრძელდებოდა 6 თვე. მაგალითად, გუსტავიც არის ერთ-ერთი პროექტი, რომელიც 6 თვის განმავლობაში გაიარა ინკუბაცია. დღეს მათ უკვე ყავთ მომხმარებლები, ანა შემდეგ რა თქმა უნდა თვითონ დეტალურად მოგიყვებათ გუსტავის შესახებ. ყავს ისეთი გუნდები, რომლებსაც უკვე შემოსავალი აქვთ, ისეთი გუნდიც კი იქნება ერთ-ერთი, რომელმაც უკვე რეალურად პირველი ეტაპი ინვესტიციის დაასრულა და მიიღო ინვესტიცია. რომელი ეს გუნდი? ეს არის ვიპარკი. ამასაც დემო დღეზე საჯაროდ გაახმოვანებენ, თუმცა ეს უკვე საჯარო ინფორმაცია, ამაში დასამალი არაფერია. იმის პარკინგის გაცვლა და დაჯავშნა, ხო? ყველა რა ვაქარია. აი ეს ყველაზე რთულ პრობლემებს რაღაცნაირად ეხმიანებიან ჩვენი ბიზნეს ინკუბატორის გუნდები და იმედია რომ შეცვლიან. კარგით, გუსტავი რა რითი არის წარმოდგენილი? 1-2 სიტყვით კიდევ მის შესახებ გითხარით და თქვენ რა ეტაპზე ხართ? ჯერ მოგიყვებით რა არის გუსტავი. გუსტავი ეს არის ტანსაცმლის, სარეცხის ქიმწმენდა და რეცხვის სერვისის სახლიდან გაუსვლელად, ანუ მას შემდეგ რაც გუსტავი არსებობს, აღარ არის საჭირო ქიმწმენდაში სიარული, საჭირო არის მხოლოდ ჩვენს ვებგვერდზე გააფორმოს მომხმარებელმა შეკვეთა, სადაც თვითონ აირჩევს შეკვეთის წაღების ადგილს, დროს, გადახდის ვადას, რის შემდეგაც მაქსიმუმ 3 დღის განმავლობაში დაუბრუნდება გაწმენდილი გარეცხილი ნივთები. როგორ მოეწონათ სერვისი, რა შენიშვნები აქვს და ასე შემდეგ. კი, რა თქმა უნდა. ჩვენ დიახ. მომხმარებლები ვართ აქტიური და არც ვმალავ ჩვენი. ძალიან კარგი, შეგიძლიათ. მაყურებლის წინაშე. ანა, ეხლა რა ეტაპზე ხართ გუსტავი? ანუ ამოქოქილია უკვე საკმაოდ აქტიურად. თქმის 1 წელია რაც მუშაობთ, ყავს უკვე ჩვენი მომხმარებელი. შევასრულეთ 1500-მდე შეკვეთა და თითქმის 1 წელი. ანუ ეს ნორმალური მაჩვენებელია, ხო? ძალიან ნორმალური მაჩვენებელია. კარგი ის არის, რომ ჩვენი შეკვეთები ყოველთვიურად იზრდება. რაც აი ეგ იყო ჩემი კითხვა, ანა შემდეგი, ანუ თქვენ და თქვენი პარტნიორები პრინციპში ეს არის ზრდის სრული ტენდენცია, ხო, რაც ნიშნავს, რომ კომპანია იზრდება. კი, იზრდება, რა თქმა უნდა, გვინდა რომ კიდევ უფრო ჩქარა და სწრაფად გავიზარდოთ, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი შედეგებს მივაღწიეთ ამ გიორგის გუსტავის მაგალითი, რამდენად შეიძლება ხანანა აქ არის ვისარგებლოთ ამ თემით და გუსტავის მოდელის ნაწილზე ველაპარაკობ. რამდენად გამოდგება გუსტავი მოდელად შეფასების კრიტერიუმში, ანუ თქვენი ცით კომპანიამ ამ შემთხვევაში სტარტაპმა როდის დაიწყო, რა ტრენდია, ის გაზომვადია, როგორ იზრდება და მის მაგალითზე, გუსტავის მაგალითზე, როგორ შეიძლება სხვა კომპანიების შეფასება, აი ამაზეც 2 სიტყვით რომ ვთქვათ. კი ბატონო. მე არ მინდა რომ სტარტაპები 2017-ში მინდა სტარტაპები დარჩეს
აი მოდურ ტრენდად, მაგრამ მინდა რომ სტარტაპების რეალური დახმარების წელიწადი წამოვიდეს, რაშიც თქვენი როლი ძალიან მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში, როგორც სააგენტოსი და ამიტომ თქვენი სიტყვაც მნიშვნელოვანია საქმესთან ერთად. მადლობა შეკითხვისთვის. მე ცოტა შორიდან დავიწყებ თუ შეიძლება. პირველ რიგში ეს უნდა გავიგოთ ყველამ და გავითავისოთ, რომ სტარტაპი არ ნიშნავს უბრალოდ ახალდაფუძნებულ კომპანიას. სტარტაპი უნდა გამოირჩეოდეს სხვა კომპანიებისგან პროდუქტის სახეობით, ასე ვთქვათ, უნდა იყოს ის ინოვაციური, რეალურ პრობლემას უნდა აგვარებდეს. ერთ-ერთი კრიტერიუმი, რომელიც სტარტაპს აუცილებლად უნდა ახასიათებდეს, არის სწრაფი ზრდა, სწრაფი ზრდის პოტენციალი. რა თქმა უნდა, ეს ჩვენთვისაც ასეა და ჩვენც ასე ვაფასებთ სწორედ სტარტაპებს, რაც შეეხება იმ სტარტაპებს, რომლებიც ჩვენ ახლა ყავს ან ბიზნეს ინკუბატორში, ან რომელიმე სხვა პროექტის ფარგლებში, ასე ვთქვათ, ბენეფიციარებად, მათ რა თქმა უნდა, ჯერჯერობით ამ ეტაპზე არ აქვთ ისეთი სწრაფი ზრდის მაჩვენებელი, რომ გრაფიკი გავდეს ჰოკეის ჯოხს, როგორც დაუშვათ სილიკონველიზე აფასებენ ხოლმე. თუმცა ეს არის საწყისი ეტაპი და ჰოკეის ჯოხის საწყისიც სწორედ ცოტა ესეთია რა, ანუ არავერტიკალური. როგორც კი ეს გუნდები გადაწყვეტენ, რომ არიან მზად საერთაშორისო ბაზარზე გასასვლელად ან მასშტაბურად გასაფართოებლად, აი მაშინ გამოჩნდება რეალურად მათი სტარტაპ პოტენციალი, მათი ზრდის მაჩვენებელი გახდება თუ არა აი ასეთი, ანუ იქნება თუ არა ექსპონენციალური. თუმცა დამეთანხმე რომ იარსებები ბიზნესი, იგივე გუსტავის მაგალითზე, რომელსაც ლოკალური ბაზრის ათვისება ექნება პრიორიტეტად, აქაურობის მოცვა მთლიანად. დროებით, რა თქმა უნდა, მას შემდეგ რაც უკვე გავლენ და თან ახლა კომპანია რო გეუბნება თვითონ რომ იცი აი 1500 შეგვეთა 2017-ში ჩემთვის საკმაოდ ისეთი მნიშვნელოვანი ზრდის ტენდია, ალბათ სხვა ბიზნესებმაც უნდა დადონ რაღაც სტატისტიკა, როგორ გაიზარდნენ, როგორ არიან. კი, რა თქმა უნდა, ჩვენი ბიზნეს ინკუბატორის გუნდები და საერთოდ ჩვენთან ასოცირებული კომპანიები ამას ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ და მათი მიზანი ცალსახად არის, რომ რაც შეიძლება სწრაფად, რაც შეიძლება დიდები გახდნენ. კარგი იქნება თუ ამას გადაიღებენ ის ამ ტრენდს, ასე ვთქვათ, და ამ პრიორიტეტს გაითვალისწინებენ სხვა კომპანიებიც, სხვა ისეთი კომპანიებიც, რომლებსაც საკუთარ თავს სტარტაპს ეძახიან, ან არ ეძახიან, მაგრამ სინამდვილეში სტარტაპ პოტენციალი აქვთ. ჩვენთან არსებული კომპანიები გუსტავთან შედარებით, ასე ვთქვათ, ყველა თითქმის ერთნაირი პოტენციალი აქვს სწრაფად ზრდის. ზოგი ახლოს არის ამ მიზანთან, ზოგი შედარებით უფრო შორს, მაგრამ ჩვენ სწორედ ამისთვის ვარსებობთ, რომ მათ ხელი შეუწყოთ მალე მიაღწიონ თავიანთ მიზანს. ნაწილობრივ ეს თემა მინდა უფრო კონკრეტულ შემთხვევაში გავაგზავნოთ. თქვენ შაბათს რას ელოდებით ინვესტორებისაგან, რა საჭიროებები გიდგათ, ან როგორ პარტნიორებს ეძებთ, რა შესთავაზებთ მათ? ეს არის თქვათ კორპორატიული კლიენტების გაჩენა, ეს არის თქვათ ფინანსურად თანამონაწილეობა გაფართოვებაზე, ან სხვა სერვისების შემოტანაზე. რა იქნება შაბათი დღის პრეზენტაციის თქვენი მთავარი გზავნილი ინვესტორებისათვის? ორივე მიმართულება მნიშვნელოვანია. ერთი ის რა ვთქვათ, მან დემო დღეზე შეიძლება არსებობდნენ ესწრებოდნენ ისეთი კომპანიები, რომლებიც ვთქვათ ჩვენ შეიძლება კორპორატიული მიმართულებით კარგად ვითანამშრომლოთ და რა თქმა უნდა ასევე ჩვენ გვაქვს მოლოდინი, რომ ავიღებთ რაღაცა გარკვეული თანხის ინვესტიციას, რომელიც ჩვენ გვჭირდება ახლა იმისთვის, რომ ეს ბაზრის პირველი მოთამაშის უპირატესობა, რომელიც ახლა ჩვენ გვაქვს, შევინარჩუნოთ და კიდევ უფრო სწრაფად შევძლოთ განვითარება და მომავალ წელს ჩვენი ამ საინვესტიციო პოტენციალი დღეს რაც გაქვთ ინვესტორების გარეშე ზრდის რა პროცენტს გაუმკლავდებით თქვენი? იმიტომ რომ 3 დღე და მომსახურების ის ხარისხი რაც დღეს არსებობს, ალბათ უფრო დიდი დატვირთვის შემთხვევაში ვერ გაწდება ტექნიკით, ადამიანურ რესურსით და ასე შემდეგ. რა ეტაპამდე შეგიძლიათ თქვენით ზრდა? მე ვფიქრობ, რომ ეს ეტაპი არ არის ასე ვთქვათ ლიმიტირებული, იმიტომ რომ ახლა ეს ზრდა აქამდე ყოველ შემთხვევაში იყო რაღაც ნაბიჯი ვიზრდებით და მე ვფიქრობ, რომ გვაქვს ყველანაირი ადამიანური რესურსი თუ რა ვიცი, რაც არის საჭირო იმისთვის, რომ ნებისმიერი ზრდას გავუძლოთ. გიორგი 2018-ში თქვენი გეგმები რაც ვილაპარაკეთ ეთერის დაწყებამდე, ამას ჩემს ახლა ეპილოგში ვიტყვი თქვენთან დაშვიდობებამდე, მაგრამ თვითონ სააგენტოსი, ანუ რა გეგმები გაქვთ და შეგვიძლია თუ არა ამ ღონისძიების მიღმა, რომელიც 23 დეკემბერს გაიმართება, დავაანონსოთ რაიმე ტიპის პრიორიტეტები. ესეც ძალიან კარგი შეკითხვაა. ჯერჯერობით გეგმაზე მუშაობა არ დაგვისრულებია ბიზნეს ინკუბატორის მომავალი წლის ბოლომდე ვერ გაგვიმხელა ინკუბატორის გეგმებს.
იცით რა, ჩვენ თვითონაც კი არ ვიცით ბოლომდე ჯერჯერობით ეს იქნება დამოკიდებული სწორედ იმაზე, როდესაც პროექტი უნდა ჩაეშვას, მანამდე ერთი თვითადრე დაახლოებით გადაწყდება, სანამ გამოცხადდება ნაკადი, თუ რომელ ინდუსტრიაზე მოვახდენთ ფოკუსირებას. ჩვენ ვაპირებთ, რომ ბიზნეს ინკუბატორი მომავალი წლიდან ისეთი ასე ვთქვათ, ზოგადი აღარ იყოს, როგორც იყო აქამდე. მთავარი მიზანი ბიზნეს ინკუბატორისა ამ სამი ნაკადის განმავლობაში, გარდა სტარტაპების ხელშეწყობისა, იყო ცნობადობის გაზრდა სტარტაპების შესახებ და ინვესტორებსა და სტარტაპებს შორის ურთიერთობის ჩამოყალიბების ხელშეწყობა. ეხლა უკვე ჩვენი მომსახურება და ჩვენი ხელშეწყობა იქნება უფრო ფოკუსირებული, უფრო ვიწრო არეალში სტარტაპების სახეობისა, ასე ვთქვათ. ანუ შეიძლება რაც ამური წლის განმავლობაში გამოიკვეთა? სხვა ნაკლოვანებებიც იკვეთებოდა და ჩვენ რის დახვეწას აპირებთ? ჩვენ ამ სამივე ნაკადის გუნდებთან როგორც წესი ნაკადის ბოლოს გვაქვს ხოლმე რიტრიტი გავდივართ ქალაქგარეთ ვლაპარაკობთ იმაზე თუ რა მიიღეს გუნდებმა ბიზნეს ინკუბატორისგან და რა ვერ მიიღეს რა მოლოდინები ჰქონდათ ისეთი რაც არ გამართლა ასე ვთქვათ და თუ არ აქვს გეგმები რამდენი რა საჭიროა ნელ-ნელა ვცდილობ რა საჭიროებები დგას დღეს დღევანდელ რეალობაში სტარტაპებისათვის ყველაზე მეტი როდესაც ისინი საწყის ეტაპზე არიან და ჭირდებათ თქვათ დახმარება სხვადასხვა public awareness ფული ასევე არის ესეთი პრობლემა რომ ბაზარზე პირველი ნაბიჯების გადადგმა უჭირთ ხოლმე კომპანიებს და რაღაცნაირად უნდა დავხვეწოთ ჩვენი ბიძგი როგორ უბიძგებთ ხოლმე რომ გავიდნენ ბაზარზე კიდევ ერთი პრობლემა არის ესეთი რომ პრინციპში მიუხედავად იმისა რომ დღეს უკვე ტრენდული არის სტარტაპი და ყველა ვისაც სტარტაპი ესმის მიმღებლობა გაცილებით უფრო გაზრდილი აქვს მაინც არის დიდ კომპანიებში ცოტა შიში სტარტაპების მიმართ დაუშვათ B2B სტარტაპების მიმართ თანამშრომლობაზე ცოტა უჭირთ ხოლმე წამოსვლა და მე მინდა მოვუწოდო ყველა კომპანიის ყველა მენეჯერს რომ კარი გაუღონ სტარტაპებს უბრალოდ და მოусმინონ თუ კარგ რაღაცას თავაზობენ მაშინ მე უკვე თვითონ იციან თუ როგორ უნდა კიდევ ერთი პრობლემა არის ესეთი რომ ინვესტორებს ხშირ შემთხვევაში სტარტაპი ან აშინებთ ან უბრალოდ არასწორად ესმით და არ უნდათ ხოლმე რომ გაიზიარონ ის რისკი რომელსაც სტარტაპი თავის თავში ატარებს არსებობს ინსტრუმენტები იმისა, რომ ეს რისკი შემცირდეს და ჩვენც სწორედ ამისთვის ვართ, რომ ეს ურთიერთობები გავამარტივოთ და რისკების შემცირებაში დავეხმაროთ. ამიტომ სანამ უარს იტყვიან საინვესტიციო შესაძლებლობებზე, ინვესტორებსაც მინდა მოვუწოდო, რომ იქნებ მოგმართონ, იქნებ რაღაცა ჩვენ დავეხმაროთ, რომ ეს რისკები ნაწილს 23 დეკემბერს ჩვენ ტექნოპარკში ვიხილავთ. მე დარწმუნებული ვარ და ველი საკმაოდ საინტერესო პერსონალიებს ტექნოპარკში და დარწმუნებული ვარ რომ ისინი აქტიურებენ და არ დარჩებიან მხოლოდ იმ მოდის თუ ტრენდის ამარა რომელიც საკმაოდ სასიამოვნო იყო 2017 წელს მაგრამ დროა ახალი ნაბიჯები გადავდგათ და კონკრეტიკა ამისთვის გიორგი ლალიაშვილთან და ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს ბიზნეს ინკუბატორთან ჯერ კიდევ კულუარულად აქ გადაცემის დაწყებამდე შევთანხმდით რომ საკმაოდ ვიაქტიურებთ 2018 წელს და იმ კონკრეტიკაზე რაც გიორგი საუბრობდა ვიქნებით უფრო მეტად ინფორმაციულად აგრესიულები და ამის საუკეთესო მაგალითია გუსტავი ანაცაიშვილი მისი დამფუძნებელი იყო აქ წარმოდგენილი საუკეთესო მაგალითია იმიტომ რომ ჩვენ ვართ ის რიგითი პროლეტარები და ადამიანები მომხმარებლები გუსტავისა რომელიც სულ რამდენიმე თვეა წელიწადია დაახლოებით რაც დაფუძნდა და აქვს ძალიან კარგი შედეგები წარმატებას კი მაგალითები სჭირდება ამიტომ გუსტავის მსგავსი წარმატებული მაგალითები აუცილებელია წარმატებები ანასაც მადლობა თქვენ მობრძანებისთვის ჩვენ გავალთ ახლა რეკლამაზე მეტი შემოსავლების სტარტაპებსაც ბიზნეს მედიასაც წევ პირველსაც არ უჩივით გჭირდება რეკლამაც საინტერესო არ გადართოთ ენგურჰესის წარმოების ტარიფი დაახლოებით 0.4 თეთრით გაიზარდა, ვარდნილ ჰესების კასკადის კი თითქმის 1.2 თეთრით. აისახება თუ არა აბონენტების გადასახადზე გადახდილი ტარიფი. სურსათის ეროვნულმა სააგენტომ ცხენის და ვირის ხორცის უკანონო რეალიზაციის შემთხვევები გამოავლინა, რა სანქციები დაეკისრებათ ბიზნეს ოპერატორებს. ნარიყალას ციხესიმაგრის რეაბილიტაციის პირველი ეტაპი დასრულებულია.
ენგურ ჰესის წარმოების ტარიფი დაახლოებით 4/10 თეთრით გაიზარდა, ვარდნილ ჰესების კასკადს კი თითქმის 4/2-ით. ეს ტარიფები 2020 წლის ჩათვლით იქნება ძალაში. ამ სადგურებისთვის ტარიფის ზრდა ყველაზე მეტად დაგეგმილმა სარეაბილიტაციო სამუშაოებმა განაპირობა. რაც შეეხება თბოსადგურებს, გარდაბნის თბოსადგურისა და G-Power-ის წარმოების ზღვრული ტარიფი უმნიშვნელოვანად არის შემცირებული. მტკვარი ენერჯისა და საქართველოს საერთაშორისო ენერგეტიკული კორპორაციის კი ასევე უმნიშვნელოდ გაზრდილი. თბოსადგურების ახალი ტარიფები 2018 წელს იქნება ძალაში. სემეგმა 2 გადაცემის ლიცენზიანტის ტარიფებით დაამტკიცა. საქრუს ენერგოს ტარიფი რამდენიმე მიასედი თეთრით გაიზარდა, ენერგოტრანსის კი შემცირდა. იქიდან გამომდინარე, რომ სახელმწიფო ელექტროსისტემის გადაცემის და დისპეჩერიზაციის ასევე რამდენიმე ჰესის წარმოების ტარიფები ჯერ უცნობია. სემეგის თავმჯდომარე ვერ აკეთებს პროგნოზს გაძვირდება თუ არა მოსახლეობისათვის ელექტროენერგია. რაც შეეხება გავლენას სამომხმარებლო ტარიფზე, მიუხედავად იმისა, რომ უკვე გვაქვს საწარმოების დიდ ნაწილთან დაკავშირებით საბოლოო შედეგი, მაინც რჩება ის საკითხები, რომელიც გადავიტანეთ 25 დეკემბრის სხდომაზე, ასევე ჩვენ მოგვიწევს პროგნოზირება საბალანსო ელექტროენერგიის ფასის, რომელიც არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი კომპონენტი იმპორტირებული ელექტროენერგიის ფასის, ბუნებრივი რჩება მთავარი საკითხი განაწილების ტარიფში, ეს არის უпростоრად სამომხმარებლო ტარიფში განაწილების ტარიფი ენერგოპროჯორჯიასთვის და თელა და შესაბამისად უკვე 26 დეკემბრის სხდომაზე გვეცოდინება სამომხმარებლო ტარიფები. სემეგის თავმჯდომარეს მიაჩნია, რომ თბოსადგურება ბუნებრივი გაზი ლარში უნდა შეიწინონ. ირინა მილორავამ მედიასთან განაცხადა, რომ სოკარ ექსპორტ-იმპორტთან მოლაპარაკებებით ასეთი შეთანხმება შედგება, თბოსადგურები წლის განმავლობაში ეროვნული ვალუტის მერყეობით არ დაზარალდებიან. ინიციატივა სემეგის თავმჯდომარემ სხდომაზე დააყენა, სადაც თბოელექტროსადგურების ტარიფები დადგინდა, მას შემდეგ გააჟღერა ეს ყველაფერი, რაც საქართველოს ინდუსტრიული ჯგუფის გენერალური დირექტორის მრჩეველმა 2 თბოსადგურის წარმომადგენელმა ლევან ვეფხოძემ მარეგულირებელ კომისიას მიმართა თხოვნით, რომ მათთვის ტარიფების ყოველთვიურად გადაცვლა მოხდეს. ვეფხოძის განმარტებით, კურსთა შორის სხვაობა წლის განმავლობაში კომპანიებს აზარალებს. სემეგში კი თავის მხრივ განმარტავენ, რომ ასეთი ინტენსივობით ტარიფების გადახედვა ვერ მოხერხდება. კარგი, მე ვიტყოდი, რაც დღეს მოვისმინეთ არის ის, რომ მარეგულირებელმა კომისიამ გამოთქვა მზაობა, რომ დისკუსია დაიწყოს სწორედ გადათვლის ახალ მეთოდოლოგიაზე, იმისათვის, რომ უფრო ადეკვატურად ხდებოდეს ტარიფების დადგენა. ეს შეიძლება იყოს ის შეთავაზება, რომელიც ჩვენ გავაკეთეთ, როცა ყისერად ხდება ასახვა გაცვლითი კურსის, ან შეიძლება იყოს სხვა მიდგომები, რომელიც მაგალითად ერთ-ერთი დააყენა თვითონ კომისიის ხელმძღვანელმა დღეს საუბრობს. ეს ყველა დეტალი ალბათ დარწმუნებული უახლოეს მომავალში შეხვედრებზე, სამუშაო შეხვედრებზე გადაწყდება. 4-ვე თბოელექტროსადგური ბუნებრივ გაზს ყიდულობს ერთი კომპანიისგან, ეს გახლავთ სოკარ ექსპორტ-იმპორტი. სოკარ ექსპორტ-იმპორტის და იმპორტსა და აი ამ კომპანიებს შორის გაფორმებულ ხელშეკრულებაში მითითებულია, რომ ბუნებრივი გაზის ღირებულება არის $153 შესაბამისი კურსით. თუ ამ კონტრაქტში მოხდება ისეთი ჩანაწერის გაჩენა, რომელიც ლარში დააფიქსირებს 1 წლის განმავლობაში გასაყიდი ბუნებრივი გაზის ღირებულებას, გამოდის, რომ ეს კურსთან დაკავშირებული რისკები დარჩება გამყიდველ კომპანიაში, ამ შემთხვევაში სოკარ ექსპორტ-იმპორტში და ის მოახდეს უკვე გასაყიდი ფასის კორექტირებას ყოველი წლის ბოლოს. კომპანია DV+-მა ბოლნისის რაიონში, ბოლნისში 5 ჰექტარზე კაკლის ბაღი გააშენა. კომპანიამ პროექტის განხორციელება დანერგემომავლის ფარგლებში მოახერხა. ბენეფიციარი ის პროგრამაში 2016 წლიდან არის. ბაღის გაშენების და სარწყავი სისტემის მოწყობისათვის კი სახელმწიფო დაფინანსება 42146 ლარი იყო. 15225 ლარი ენერგებისათვის და 8023 ლარი წვეთოვანი სისტემებისთვის. პროექტის ფარგლებში საქართველოს მასშტაბით ხიხილის ახალი ბაღები 3758 ჰექტარზე ამ დროისთვის გაშენებული და სახელმწიფო დაფინანსების მოცულობა თითქმის 19 მილიონ ლარს უტოლდება. ქვემო ქართლის რეგიონში ხეხილის ბაღები 554 ჰექტარ მიწის ფართობზეა გაშენებული. წეროვანში კი აგროპროდუქტების შემნახველი მეურნეობა წეროვანი აისი გაიხსნა. მეურნეობაში წლიურად ერთდროულად 300 ტონის სხვადასხვა ბოსტნეული კულტურის განთავსება იქნება შესაძლებელი. მეურნეობა ასევე ერთიანი აგროპროექტის ფარგლებში არის აღჭურვილი, საწარმოში 10 ადამიანია დასაქმებული. სასოფლო სამეურნეო პროდუქციის გადამამუშავებელი და შემნახველი საწარმოების თანადაფინანსების პროექტის ბენეფიციარი გახდა. ეს მეურნეობა საწარმოში ჯამურად $520,670 ამერიკული დოლარის ინვესტიცია
განხორციელებული, საიდანაც $208,268 გრანტია, ხოლო $260,335 კი შეღავათიანი აგროკრედიტი. 2018 წელს კომპანია სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტოს და USAID RIP-ის მხარდაჭერით საერთაშორისო სტანდარტის HACCP-ის აღებასაც აპირებს. საერთაშორისო სტანდარტის საერთო ღირებულებიდან კი 30%-ს ბენეფიციარს სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტო დააფინანსებს. 50%-იანი დაფინანსება USAID RIP-ის მხრიდან მოხდება, დარჩენილ 20%-ს კი თავად ბენეფიციარი უზრუნველყოფს. ნარიყალას ციხესიმაგრის რეაბილიტაციის პირველი ეტაპი დასრულებულია. ინფორმაცია დედაქალაქის მერიამ გაავრცელა. ჩატარებულ სამუშაოებს კახა კალაძე და განვითარების ფონდის დირექტორი ერთად გაეცნენ. სამუშაოები თბილისის განვითარების ფონდმა 2016 წლის შემოდგომაზე დაიწყო და პროექტ ახალი თბილისის ერთ-ერთი მსხვილი მიმართულების, ისტორიულ-კულტურული ძეგლებისა და სხვა შენობების რეაბილიტაციის პროგრამის ფარგლებში განახორციელა. მერის განცხადებით, მომდევნო 4 წლის განმავლობაში ძველი თბილისის ისტორიული ნაწილის აღდგენის სამუშაოები პრიორიტეტული მიმართულება იქნება დედაქალაქის ხელისუფლებისათვის. კომპანია ჯეოსელი საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს პროექტს უერთდება, რომლის მიზანიც რუსეთის ფილმსაცავიდან ქართული კინომემკვიდრეობის სამშობლოში დაბრუნება. სწორედ ამ მიზნით ჯეოსელმა სპეციალური ბიზნეს მიღება გამართა, რომელსაც მარიამ ადამია ესწრებოდა. დეტალები კი მის სიუჟეტში ვნახოთ. გავხდეთ ისტორიული პროცესის თანამონაწილენი. ამ სლოგანით კომპანია ჯეოსელი უერთდება საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს უპრეცედენტო პროექტს, რომლის მიზანიც რუსეთის ფილმსაცავიდან ქართული კინომემკვიდრეობის სამშობლოში დაბრუნებაა. სწორედ ამ მიზნით გამართა ჯეოსელმა სპეციალური ბიზნეს მიღება, რომლის ფარგლებშიც გააჟღერა მზადყოფნა იმისა, რომ რუსეთიდან საქართველოში დააბრუნოს ელდარ შენგელაიას ფილმი. არაჩვეულებრივი გამოფენა და გახდა ზიმ პროექტის მხარდამჭერი, რომელსაც საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტრო ახორციელებს ქართული კინემატოგრაფიის დასაცავად. დღეს ტელევიზორში რო უყურებთ ქართულ ფილმებს, იმას ფერი არ აქვს აბსოლუტურად. და ეხლა როდესაც ჩამოვა ქართული ფილმები და როდესაც ის აციფრება, მე ვთხოვ ძალიან ბიზნესმენებს ამაში დახმარებას. ქართული მაყურებელი მიიღებს ნამდვილ ქართულ ფილმს. დაბრუნდება ქართული კინო მოსკოვიდან და ერთგვარად ეს მარტო კინო არ, ეს არის კულტურა ჩვენი ხალხის. ამის გამო მე ძალიან მიხარია, რომ ეს პროცესი დაიწყო. კომპანიის მიზანია მაქსიმალურად ამომწურავი ინფორმაცია მიეწოდოს საქართველოში მოქმედ სხვადასხვა ბიზნეს ამ ინიციატივის შესახებ და შესთავაზოს მათ ჩაერთონ უმნიშვნელოვანეს პროექტში იმისათვის, რომ ქართული კინომემკვიდრეობა რუსეთის ფილმსაცავიდან სრულად დაბრუნდეს ქვეყანაში. კულტურული მემკვიდრეობის გადარჩენა, შენარჩუნება და მისი მომავალი თაობებისთვის გადაცემა ჩვენი კომპანიისთვის ყოველთვის ახლობელი, ძალიან ახლობელი თემა იყო და არის. სწორედ ამიტომ დიდი ენთუზიაზმით, დიდი აღტაცებით დავთანხმდით საქართველოს კულტურის და ძეგლთა დაცვის სამინისტროს უპრეცედენტო პროექტს. ჯეოსელის მიერ მოწყობილი ღონისძიების მთლიანი კონცეფცია აეგო ქართულ კინომოტივებზე. მუსიკალური გაფორმება კი სხვადასხვა მიმართულების სინთეზით შეირჩა და გააერთიანა ქართული კინომუსიკა. გარდა ამისა, ღონისძიებაში მონაწილეობას იღებდნენ საქართველოს სიმფონიური ორკესტრი ნიკოლოზ რაჭველის ხელმძღვანელობით, ნინო ქათამაძე, ნატო მედონიძე, ანიკე კუანიკა მაჩეიძე და ეთნო ჯაზ ბენდი ირიაო. ძალიან მოხარული ვარ, რომ ჯეოსელის და კულტურის სამინისტროს ეს ერთობლივი პროექტი შედგა, რადგან ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი არის მთელი საქართველოსთვის. ფიქრობ, იმიტომ რომ ყველას გვიყვარს ეს ქართული ფილმები და სამწუხაროა, რომ არ იმყოფებოდა მათი ორიგინალები საქართველოში. ამ ეტაპზე რუსეთის ფილმსაცავიდან მიღებული ინფორმაციის თანახმად ფონდში 706 ქართული მხატვრული, დოკუმენტური და ანიმაციური ფილმი ინახება. 2016 წლის აგვისტოში რუსეთის ფედერაციის სახელმწიფო ფილმოფონდთან ხელი მოეწერა ხელშეკრულებას, რომლის თანახმადაც ქართულ მხარეს ეტაპობრივად გადმოეცემა რუსეთის ფილმსაცავში არსებული ქართული ფილმების საწყისი მასალები. ამ პროექტში ძალიან მნიშვნელოვანია კერძო სექტორის ჩართულობა, რათა ისინიც გახდნენ ამ ისტორიული პროცესის თანამონაწილენი და მომავალ თაობებს შემოუნახონ მდიდარი ქართული კინომემკვიდრეობა. მართლა გამორჩეული საღამო შედგა გუშინ. საერთოდ არ მიგვირს ჯეოსელისგან ისეთი გემოვნებიანი საღამოს ორგანიზება, არაფერი არ მიგვირს ზოგადად ჯეოსელისგან გამომდინარე იქიდან, რომ საერთოდ არ არის საინტერესო უკვე ამ კომპანიის
არსებობის 20 წლის თავზე ვინ არის მისი მფლობელი. ფაქტი ერთია, რომ წლების განმავლობაში კომპანიამ, მისმა გუნდმა და მენეჯმენტმა დაამტკიცეს ერთგულება ფასეულობების მიმართ, ლოიალურობა კლიენტების მიმართ და რაც თავარია, გუშინდელმა საღამომ და თვისებრივად ახალი პროექტის დასაბამი, რაზეც მარიამ ადამიანს სიუჟეტში იყო საუბარი, კიდევ ერთი დადასტურებაა ჯეოსელის ერთგულებისა, მათ შორის ქართული კულტურის მიმართაც და ეს უკვე სცილდება მხოლოდ მის სარეკლამო რგოლებს, წარმატებები ჯეოსელს. ახლა კი მოდი ნახოთ რა ხდება სავალუტო ბაზრებზე, კრიპტოვალუტების ბაზრებზეც და ცხადია ამას ყველაფერს შოთა ირმელაშვილი მოახსენებს. მოგესალმებით. დღეისთვის დოლარი მოძლიერდა ძირითადი ვალუტების მიმართ. სენატიც და წარმომადგენელთა პალატაც ემზადება კორპორაციული გადასახადის რეფორმის კენჭისყრისთვის. დასაწყისში წარმომადგენელთა პალატა უყრის კენჭს ამ კანონპროექტს, შემდეგ კი სენატი შემოვა საქმეში და დიდი ალბათობით დღეს უკვე გვეცოდინება პასუხი. მიიღებენ თუ არა ამერიკული კომპანიები 80-იანი წლების შემდეგ არნახულ საგადასახადო შეღავად. საუბარია კორპორაციული გადასახადის 35%-დან 21%-მდე შემცირებაზე. ეს ბუნებრივია, კომპანიებს აიძულებს მეტი ხარჯაო, რაც თავის მხრივ ეკონომიკურ ზრდას დამუხტავს. გუშინ დილით დოლარის ფასები დუნედ მოძრაობდა, ბაზარს დიდი რეაქცია არ გამოულენი ანგარიშზე, რომელმაც საბინადრო სექტორში ზრდა გვამცნო ნოემბრის თვეში. სამშენებლო ნებართვების გაცემაც უფრო ნაკლებად შეფერხდა, ვიდრე მოსალოდნელი იყო. ეს კარგი სიგნალია ეკონომიკისთვის. უშუალოდ სავალუტო წყვილებში ვაჭრობა ასე წავიდა, დოლარის ფასი ოდნავ გაიზარდა იენის მიმართ და 1 დოლარის ფასი 113 იენს მიუახლოვდა, თუმცა ევროს მიმართ დოლარის ფასი პროცენტის მეოთხედით დავარდა და ახლა 1 ევროს ფასი დოლარსა და 18 ცენტს აჭარბებს. სამაგიეროდ დოლარმა მოიგო გირვანქა სტერლინგთან პროცენტის მესამედი დაახლოებით და ახლა 1 გირვანქა სტერლინგის ფასი დოლარსა და 33.9 ცენტს ქვეშაა. საინტერესო ამბებია კრიპტოვალუტებში, პრინციპში მთელი კვირაა საინტერესო ამბებია და მოდით დღეს საფუძვლიანად მიმოვიხილოთ. ბიტკოინის დომინანტობის ინდექსი 50%-ს ქვემოთ დაეშვა. ეს ოქტომბრის შემდეგ პირველად ხდება. ალტერნატიული კრიპტოვალუტები, როგორიცაა ეთერიუმი, ლაიტკოინი და რიპლი მეძალას დემონსტრირებენ. ერთკვირიანი რალის შემდეგ ეთერიუმმა, ლაიტკოინმა, რიპლმა, კარდანომ, იოტამ, დეშმა, ნემმა და ეოსმა 10-მა მთავარმა კრიპტოვალუტამ გარდა ბიტკოინისა და ბიტკოინ ქეშისა ყოველდღიური მინიმუმ 10%-იანი მატება აჩვენა. ლაიტკოინმა და კარდანომ 150%-ზე მეტი იმატა ერთი კვირის განმავლობაში, შემდეგ კი 20%-იანი ზრდით განაგრძეს გზები. საინტერესოა რა იწვევს ალტერნატიული კრიპტოვალუტების ფასის მატებას. ანალიტიკოსთა მოსაზრება არაერთგვაროვანია. ზოგი ამბობს, რომ ინსტიტუციური კაპიტალის და ჰედჯ ფონდების შემოსვლა კრიპტობაზარზე ფიუჩერსების ჩათვლით, რომელზეც წინა კვირაში მოგახსენებდით, ინვესტორებს სხვა კრიპტოვალუტების მიმართაც უღვივებს ინტერესს. სხვები ალტერნატიული კრიპტოვალუტების წარმატებას ბიტკოინის გაფართოების ტექნიკურ შეზღუდვებს მიაწერენ. ბიზნესებმა დროზე ვერ დაანერგეს სეგვიტიო. კრიპტოვალუტების ცნობილი ანალიტიკოსი და მკვლევარი ვილი ვუ ამბობს, რომ სეგვიტმა გამოასწორა ბიტკოინის ბლოკჩეინი მასშტაბირების უნარისა და ბლოკის ზომის ზრდის თვალსაზრისით და ახლა სეგვიტს ფართო დანერგვა სჭირდება, რათა შემცირდეს ბიტკოინის ტრანზაქციის ღირებულება. მას შემდეგ, რაც სეგვიტი გამოვიდა, ბიტკოინს შეუძლია მეტი ვიდრე წამში 4 ტრანზაქცია და 5.5% უახლოვდება, თუმცა პროცენტს რა იყო ტრანზაქციას, თუმცა ორგანული ზრდით თუ იმშელებთ, მოთხოვნა 10 ტრანზაქციაზე წამში, თუ კი სეგვიტს მთლიანად დანერგავენ, ქსელი მარტივად შეძლებს 10 ტრანზაქცია გაატაროს, თუმცა დიდი გადამცვლელების უმრავლესობას სეგვიტი არ დაუნერგავს თავის სისტემაში. გამონაკლისებია ბიტკოინის პლატფორმები ტრეზორი, ლეჯერი, შეიფშიფტი და ბიტგო, თუმცა უფრო დიდი პლატფორმები, როგორც მაგალითად კოინბეიზი, რასაც აიჩვენი მეგობარი თანაწამყვანი ეფრემ ურუმაშვილი იყენებს, ამ სეგვიტის დანერგვას არ ჩხარობენ. მოკლედ საჯარო ინვესტორები ინტერესს ავლენენ ICO-ების და ტოკენების მიმართ
მიმართ, რომლებსაც შესწევთ უნარი გააკეთონ ბიტკოინისგან განსხვავებული ოპერაციები და გაატარონ მეტი ტრანზაქციები. მაგალითად, ლაიტკოინის უფრო სწრაფი დასტური საშუალებას გვაძლევს პატარა გადახდები უფრო პატარა საკომისიოებით გავაკეთოთ. დეში, მონერო, ზიქეში და ვერჯი საშუალებას გვაძლევს ანონიმურად გადავრიცხოთ აქტივები, რაც ბიტკოინს არ აქვს. ასეთი რამ ჯერჯერობით არ ვიცით რა მომავალი აქვს ალტერნატიული კრიპტოვალუტების ზრდას, უკაცრავად აგრეთვე ძნელი სათქმელია საშუალოვადიან პერსპექტივაში საით გაიწევს ბიტკოინის ფასი, ბიტკოინის დომინანტობის ინდექსი გამოკვეთილად მაინც არაფრის სიგნალი არა, ივლისშიც იგივე ინდექსი 50%-ს ქვევით იყო, როცა ეთერიუმის პოპულარობა იზრდება და აგვისტოში და სექტემბერში ინდექსმა 62%-ს მიაღწია, წინასაშობაო პერიოდი როა, ესეც უნდა გავითვალისწინოთ და ბაზრები ყოველთვის უცნაურია ხოლმე ამ პერიოდში, 25 დეკემბრის შემდეგ ნახოთ რა ტრენდი იქნება, როცა ამერიკელები საშობაო სუფრის შემდეგ იკითხავენ, უიმე რამე მნიშვნელოვანი ხო არ გამოვტოვეო და კრიპტოვალუტების ბაზარს ახალი ძალით შეესევიან, თანაც საშობაო საჩუქრების შოპინგიც გადაგორებული იქნება, შესაძლოა ესეც უბიძგებს ბევრს კრიპტოვალუტებით ვაჭრობის ნაყოფიერი წლის შემდეგ მოგებები გამოიტანონ და ამით ავტომატურად შეამცირონ მოთხოვნა ბიტკოინზე. უშუალოდ ბიტკოინის ფასი დღეს $17,130, ანუ გუშინ რო ვთქვით, რომ დაახლოებით 19,000 იყო, რომ შემდეგ წინააღმდეგობის წერტილი 17,000-ია და დიდი შანსია რომ აქამდე დაეშვას ბიტკოინი და სხვა წინააღმდეგობის წერტილი ვთქვით 15,000-ზე, ასეც მოხდა და ამ დროს გირჩიეთ ზუსტად შეგვეძინა ბიტკოინი თუ ასე ვთქვათ შეგვეძინა კარგ ფასად. შემდეგი წინააღმდეგობის წერტილი 19,000, რასაც ჰაიპი ალბათ გადააჭარბებს, ჩვენ ვიცით რომ ყოველი ასეთი კარგი გარბენის შემდეგ ბიტკოინი 10-20% კორექტირებას განიცდის და ესეც მხოლოდ ტექნიკური კორექტირება, იმიტომ რომ არ ვიცით სხვას რას დაუკავშიროთ. ფასის ესეთი კლება გუშინ არ ვიცით $16,500-ზეც კი იყო ჩამოსული. და შესაბამისად ზრდაც მოყვება ამას და შემდეგი წინააღმდეგობის წერტილი იგივე რჩება 19,000 და თუ გადალახა მერე 21,000, ასე რომ კაი დროა შესაძენა, თუმცა ისიც გასათვალისწინებელია, რომ ბიტკოინ.com-ის დამაარსებელმა თქვა, რომ ბიტკოინი ახლა არ იყიდოთ, თვითონ უნდა რომ გადაერთოს ბიტკოინ ქეშზე, სწორედ ამ ტრანზაქციების სისწრაფის გამო, რომ ლიკვიდობას უგდებს ბიტკოინსო და მომავალში ბიტკოინი ალბათ ქვემოთ წამოვა და მის ადგილს დაიკავებს ბიტკოინ ქეშიო და უნდა ბიტკოინ ქეში გადაბრენდოს ბიტკოინად. ბიტკოინ ქეშმა გუშინ ძალიან მაგარი ზრდა აჩვენა, $340 ღირს 52%-იანი ზრდა და 23%-იანი ზრდა იოტამ, დეშმა თითქმის 10%-იანი ზრდა და ბიტკოინ გოლდმა 34%-იანი ზრდა. ანუ წეგან რაც ვილაპარაკეთ, ინვესტორები შესაძლოა უფრო სწორი მოსაზრება იყოს იმ ინვესტორებიც, რომლებიც ამბობენ, რომ თავარია ტრანზაქციების სიჩქარე და უფრო დიდი ბლოკები და როგორც ჩანს ბაზარი იწყებს ამის გაცნობიერებას და როცა ბიტკოინი ქვემოთ მოდის, ესე დიდბლოკიანი ალტერნატივების ფასი იმატებს ხოლმე. თუმცა ჯერჯერობით ძალიან ნაადრევია 2018 წლამდე ვილაპარაკოთ რაიმენაირ გახეთქვაზე ბიტკოინისა და ჯერჯერობით კარგი მწვანე აქტივია რა შესაძენა. და ჩვენ სულ მალე უნდა გვყავდეს უკვე უნდა გქონდეს უბრალოდ აჭარიდან ჩართვა, საუბარია აჭარაში ჩასულ ტურისტს ნებისმიერ სხვათა შორის და საკმაოდ მომრავლებულს კურორტ გოდერძისთან ერთად კურორტი გომარდულიც მას გიძლებს. მის განვითარება ჯერ კიდევ 5 წლის წინ შეჩერდა და აღარ მომხდარა შემდეგი ეტაპების განხორციელება. თუმცა აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრი რამაზ ბოლქვაძე ამბობს, რომ გომარდულმა და შემოსავლების სამსახურმა მიაღწია შეთანხმებას და შესაბამისად გადაწყდა, რომ კურორტი ფუნქციონირებას წლის ბოლომდე დაიწყებს. აი რა სიახლეებია ამ მიმართულებით, სწორედ ამაზე ვისაუბრებთ Skype ჩართვის საშუალებით რამაზ ბოლქვაძესთან, აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრი გვერდება საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით ბატონო რამაზ, მადლობა რომ დილიდან ხართ ჩვენთან ერთად, მოიცადეთ და გვითმობთ დროს. პირველი კითხვა, წლის ბოლომდე როდის არის კონკრეტული თარიღი, გახსნა როდის იგეგმება და რა სამუშაოები არის დარჩენილი, რა ეტაპზე ამ დროისათვის სამუშაოები?
დილამშვიდობის მოგესალმებით, მიესალმებით თქვენს მაყურებელს. რაც შეეხება კურორტი გომარდულის საკითხს, სანამ კონკრეტულად ამ საკითხზე გადავიდოდეთ, მე მინდა გითხრათ, ჩვენი გეგმები ზოგადად მაღალმთიანი აჭარის განვითარების შესახებ. თქვენ იცით, რომ ჩვენ ვავითარებთ კურორტ გოდერძს და საკმაოდ აქტიურადაც წელს 10 საინვესტიციო პროექტი მიმდინარეობს უკვე, სადაც საინვესტიციო მოცულობა დაახლოებით 100 მილიონ ლარზე მეტია. ამ საინვესტიციო პროექტების ფარგლებში ჩვენ დაახლოებით მივიღებთ 690-მდე განთავსების ობიექტს, ასევე მშენებლობის პერიოდში დასაქმდება დაახლოებით 1000-მდე ადამიანი. ეს არის ჩვენი გეგმა მაღალმთიანი აჭარის მიმართულებით. ასევე გვაქვს გეგმა, რომ განვითარება მოხდეს მაღალმთიანი აჭარის კომპლექსურად და ამ კომპლექსურ ჩართულობაში გულისხმობა კურორტი გომარდულიც. ამ ეტაპზე ჩვენ მივახციეთ შეთანხმებას შემოსავლების სამსახურთან, საგანცხვადო დავალიანების ჩამოწერასთან დაკავშირებით, თუმცა ეს ღონისძიება არ შემოიფარგლება მხოლოდ ამ კონკრეტული ქმედებით. ჩვენ დამატებით ვალდებულება ავიღეთ როგორც სახელმწიფომ და მივიყვანეთ კურორტ გომარდულამდე საავტომობილო გზა, ასევე კურორტ გომარდულის აქციონერების მხრიდან აღებული იქნა ვალდებულება, რაც გამოიხატება შემდეგში, რომ უნდა ააშენონ დაახლოებით მინიმუმ 5 კოტეჯი, ასევე უნდა ააშენონ ჰოსტელის ტიპის სასტუმრო კომპლექსი, რომელიც იქნება ასევე უზრუნველყოფილი საზოგადოებრივი კვლევის ობიექტით, ასევე უნდა მოწესრიგდეს კურორტ გომარდულზე წყალგაყვანილობის და კანალიზაციის სისტემები, უნდა მოეწყოს ექსტრიმ პარკი და ამის შემდეგ სწორედ მოხდება ეს საგანცხვადო შეთანხმების ჩამოწერა. თუმცა დღეს შეიძლება ითქვას, რომ ეს პროცესი უკვე მიღწეული არის და დასრულებისკენ არის. რა ვადებში აპირებთ, რომ რეალურად უკვე აქტიური სამუშაოები დაიწყოს და დასრულების ბოლო ვადას როდისთვის გეგმავთ, რომ ამ შემთხვევაში შეთანხმებაში იყოს? რაც შეეხება სამუშაოების დასრულებას, ამ ეტაპზე მინდა გითხრათ, რომ კურორტი გომარდული მზად არის, რომ მიიღოს ვიზიტორები. ეს არის დამატებითი ვალდებულება, რომელიც აქციონერებმა აიღეს და ეს დამატებითი ვალდებულების შესრულების პერიოდი გაიწერა 2 წლიანი ვადით. ამ ეტაპზე უკვე შესაძლებელია, რომ ავიდნენ იქ ვიზიტორები და დაისვენონ. ამისთვის კურორტი მზად არის, იქ მოწესრიგებული არის ინფრასტრუქტურა, გულისხმობს საგზავნო ინფრასტრუქტურას, ასევე დასვენებისთვის ყველანაირი პირობა არის შექმნილი, ადგილზე ფუნქციონირებს საზოგადოებრივი დანიშნულების კვლევის ობიექტი, ასევე კოტეჯები, სასტუმრო კოტეჯები. 690 განთავსების ადგილიდან გოდერძისა და გომარდულს შორის როგორ გადანაწილდება? ეს შეგვიძლია რომ ვთქვათ? რა თქმა უნდა, ეს განთავსების ობიექტები, მე რაც გითხარით, ეს შეეხება სწორედ კურორტ გოდერძს, კურორტ გომარდულის ციფრი ამ განთავსების ობიექტებში არ შედის. ეს არის ის ახალი განთავსების ობიექტები, რომელიც სწორედ კურორტ გოდერძზე განვითარების შედეგად იქნება მიღებული. დაახლოებით სავარაუდო პერიოდი იგულისხმება, რომ 2-დან 3 წლამდე დაჭირდება კურორტი გოდერძის ამ საინვესტიციო პროექტების განხორციელებას და 3 წლის შემდეგ უკვე მივიღებთ ჩვენ სრულფასოვან დასასვენებელ ობიექტს. ანუ 2-3 წელიწადში შეგვიძლია ვთქვათ, რომ გოდერძიზე იქნება უკვე სრულფასოვნად ათვისებული ყველა ის შესაძლებლობა, რაც ამ კურორტს აქვს, ამ შემთხვევაში საინვესტიციო მიმართულებით, თუ ეს იქნება ის ვთქვათ, თავარი გამოწვევები, რომელიც დღეს არსებობს, მათ შორის დასახელებული იყო წყალმომარაგების სისტემები და ზამთრის ვთქვათ, პირობებისათვის შესაფერისი სხვა კომუნალური პირობების მუდმივი გამართულობა. დიახ, ჩვენ კურორტი გოდერძის მიმართულებით ვახორციელებთ არაერთ სახელმწიფო პროექტს, რომელიც წარმოადგენს მხარდამჭერ პროექტებს კურორტი გოდერძის განვითარების კუთხით. ეს არის მაღალმთიანი აჭარის გაზიფიცირება და უკვე წელს დავიწყეთ ჩვენ ეს პროექტი, რომელიც დასრულდება სავარაუდოდ 2018 წლის ბოლომდე. ამის შემდეგ არის მეორე ეტაპი, როდესაც დაიწყება უკვე გაზიფიცირება მაღალმთაში გულისხმობ გოდერძის მიმართულებით. ასევე ჩვენ ვახორციელებთ საქართველოს საგზავნო დეპარტამენტი ახორციელებს უპრეცედენტო და ისტორიული მნიშვნელობის პროექტს, არის ხულოს აზრის გზის მონაკვეთის მშენებლობა რეაბილიტაცია, რომელიც
დაახლოებით უნდა დასრულდეს იგივე პერიოდში. სწორედ ამ პერიოდში და ამ პერიოდის გასვლის შემდეგ მოხდება კურორტი გოდერძის სრულფასოვანი ამოქმედება. ამ ეტაპზე კიდევ ერთხელ გამიმეორებ, რომ 10 საინვესტიციო პროექტი მიმდინარეობს, თუმცა განაცხადების სიმრავლე გვაძლევს იმის ოპტიმიზმის საფუძველს, რომ უახლოეს პერიოდში სრულად იქნება დატვირთული კურორტი გოდერძი. რაც შეეხება მიმდინარე სამუშაო გეგმას, ჩვენ მიმდინარე წელს შევძელით შიდა გზის 1761 მეტრის მოწესრიგება, მომდევნო წელს დაგეგმილი არის 1300 მეტრის შიდა გზის მოწყობა და ეს სრულყოფილად უზრუნველყოფს უკვე კურორტ გოდერძს, იმიტომ რომ საგზაო ინფრასტრუქტურა მოწესრიგებული იყოს. რაც შეეხება წყლის და კანალიზაციის სისტემებს, აქ თავიდანვე იყო დაგეგმილი და თავიდანვე იყო გაკეთებული, უკვე მიმდინარე პერიოდშიც ეს პროექტები დასრულებული არის და შეუფერხებლად მიეწოდება წყალე კურორტ გოდერძს, ასე რომ ამ კუთხით აბსოლუტურად დამართული ინფრასტრუქტურა გვაქვს. ჯამში თუ გაქვთ დათვლილი, აი 2-3 წელი, როგორც თქვენ დაასახელეთ, 2-3 წლის შემდეგ ზამთრის სეზონზე რამდენი ტურისტის ერთდროულად მასპინძლობა შეძლებს მთიანი აჭარა? ზოგადად კურორტ გოდერძს გააჩნია შესაძლებლობა 7000 მოთხილამურეზე ერთდროულად რომ მიიღოს. გარდა ამისა, ჩვენ გეგმავთ, რომ 3 წლის განმავლობაში სწორედ ჩვენი განაჩენიანების გენერალური გეგმის მიხედვით, რომელიც პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ პრეცედენტი არის მთიანი კურორტების კუთხით საქართველოში, პირველად სწორედ კურორტ გოდერძზე შემუშავდა განაჩენების გენერალური გეგმა. ამ მიმართულებით ჩვენ გეგმავთ, რომ მინიმუმ 250 მილიონი ლარის ინვესტიცია განხორციელდეს, დაახლოებით 1500-მდე განთავსების ობიექტი იქნება და ეს არის ის განვითარების პროექტი და გეგმა, რომელიც ჩვენ უნდა განახორციელოთ მომდევნო მაქსიმუმ 2-3 წლის განმავლობაში. რაც შეეხება თანმიმდევრულ განვითარებას მაღალმთიანი აჭარისა, გეტყვით, რომ კურორტი გომარდულის პარალელურად ჩვენ გეგმავთ შუახევის მუნიციპალიტეტში კურორტ ღომას დაგეგმარებას, ასევე დაგეგმარების ეტაპზე არის მწვანე ტბა, რომელიც კურორტ გოდერძიდან მდებარეობს რაღაც 8 კილომეტრის დაშორებით. ასევე უნიკალური პროექტი კეთდება მაღალმთიან აჭარაში, ესეც კურორტ გოდერძთან ახლოს მდებარეობს, ეს არის ალპური ბოტანიკური ბაღი, სადაც სამუშაოები დაწყებული არის და უკვე მომდევნო წელს მაქსიმუმ 2 წლის განმავლობაში უნდა დასრულდეს. ეს არის ის პროექტი, რომელიც საბოლოო ჯამში მოგცემს ერთიან კომპლექსურ განვითარებას მაღალმთიანი აჭარისას. საკმაოდ ამბიციური გეგმებია, მე მხოლოდ წარმატება შემიძლია გისურვოთ და ბოლოს ერთ კითხვას დავსვამ. თუ შეგიძლიათ უკვე ამ მომდევნო 2-3 წლის განმავლობაში თქვენ 10 ამ შემთხვევაში კომპანია ახსენეთ, ისეთი ბრენდები დაგვისახელოთ, რომელიც საქართველოს თქვა სხვა რეგიონებში არიან, ან ბათუმში არიან წარმოდგენილები და ახლა უკვე მაღალმთიან აჭარაში აპირებენ, რომ იყვნენ სასტუმრო ბიზნესში წარმოდგენილები, ან სხვა რაიმე ფორმით საინვესტიციო თქვა გეგმები აქვთ ამ მიმართულებით? რა თქმა უნდა, საკმაოდ დიდი ინტერესი არის უცხოური კომპანიებისა. ჩვენ როცა დავასხვისეთ უკვე ეს 10 ობიექტი, აქედან დაახლოებით 3 კომპანია არის უცხოური. რაც შეეხება საერთაშორისო ბრენდს, ერთ-ერთი კომპანია გეგმავს, რომ შემოიყვანოს ბრენდი რამადა, რომელიც ჩვენს რეგიონში პირველი იქნება. ამ კუთხით აქტიური სამუშაოები მიმდინარეობს, ჩართული არის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტრო, ასევე ტურიზმის დეპარტამენტი. ჩვენ გეგმავთ მომდევნო პერიოდში, რომ ჩავატაროთ საერთაშორისო ფორუმი, სადაც გვექნება სწორედ შესაბამის ბრენდებთან მოლაპარაკება, რომლებიც გამოთქვამენ დაინტერესებას სწორედ კურორტ გოდერძით, ასევე ბათუმში განხორციელებულ პროექტებში შემოსვლით და ვფიქრობთ, რომ ამ კუთხით გვექნება ახლოს პერიოდში შემოთავაზებები. წარმატებას გისურვებთ, ველით სიახლეებს, რომელიც აჭარას უკავშირდება და საქმიანი დილის მაყურებელს და ბიზნეს მედია საქართველოს ამ შემთხვევაში ინფორმაციით დაინტერესებულ ადამიანებს ყოველთვის მივაწვდით საინტერესო ინფორმაციებს. მადლობა თქვენ იმისთვის, რომ დილიდან იყავით ჩვენთან ერთად. რამაზ ბოლქვაძე, აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრი გვერდთობოდა სკაიპის დახმარებით ბათუმიდან. ჩვენ მცირე სარეკლამო პაუზა გველოდება წინ და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. რეკლამის შემდეგ საქმიანი დილას პროფესიით მხატვარი და მოწოდებით ჟურნალისტი, თქვენთვის კარგად ნაცნობი ნინი ლონგურაშვილი გააგრძელებს უკვე სტუმრებთან ერთად, თუმცა იქამდე საინტერესო პრეზენტაცია აქვს მომზადებული და 2017-ის შეჯამებას ჯერ პროფესიული ინტერესების გათვალისწინებით იწყებს. დილა მშვიდობის ნინი. დილა მშვიდობის ანა, მივესალმები მაყურებელსაც. ჩვენ ვისაუბრებთ დღეს ქართული მხატვრობის ნამუშევრებზე. თუ სად და რა ფასად გაიყიდა ისინი, კიდევ ბევრ საინტერესო ამბებს მოვისმენთ ჩვენი სტუმრებისგან, რომლებიც ახლა ჩვენთან ერთად იმყოფებიან ხათუნა მელიქიშვილი, გალერეის და კოლექციონერი უკვე ჩვენი თანაწამყვანით და თეთარ შავგულიძე, ხელოვნებად მცოდნე, ასევე ექსპერტი, პროფესორი და კიდევ მის უკან ბევრი რეგალი არსებობს, ქალბატონი, რომლის ხელებშიც უამრავ ტილოს გაუვლია, სანამ აუქციონზე გავიდოდა. სანამ სტუმრებს შევუერთდებოდა, მოკლე რეიტინგს გაგაცნობთ, რომელიც BBC-მ შემოგთავაზა და ეხება ყველაზე ძვირად გაყიდულ ნახატებს. მაშასე, ჰოლანდიელი აბსტრაქციონისტის უილიამ დე კუნინგის ნამუშევარი Interchange, ანუ მიმოცვლა, რომელიც 1955 წელს არის შესრულებული, ტილოს 300 მილიონ დოლარად არის გაყიდული. ასევე პოლ გოგენის ნამუშევარი სახელწოდებით როდის თხოვდები, რომელიც ასევე 300 მილიონ დოლარად არის გაყიდული. ფრანგი მხატვრის პოლ სეზანის ტილო ბანკოს თამაშები გაიყიდა ნამუშევარი, რომელიც მე-19 საუკუნის ბოლოს არის შესრულებული, 250 მილიონ ამერიკულ დოლარად არის გაყიდული. ამერიკელი მხატვრის ჯექსონ პოლოკის ნამუშევარი კი Number 17A, რომელიც 200 მილიონ დოლარად არის გაყიდული. ყველაზე ძვირად ღირებული ნახატები კერძო კოლექციებშია და მუდმივ სამყოფელად რომელიმე მუზეუმში მათი მხოდრის შანსი ფაქტობრივად მინიმალურია და მაინც არაფერი გამოირიცხება, როცა საქმე აბუ-დაბის და ახალ ლუვრს ეხება. The New York Times-მა მსოფლიოში ყველაზე ძვირად ღირებული ნახატის მფლობელი დაასახელა აუქციონებზე გაყიდული ყველაზე ძვირად ღირებული ტილოს ლეონარდო და ვინჩის მსოფლიოს მხსნელის ახალი მფლობელი საუდის არაბეთის ნაკლებად ცნობილი პრინცი გახდა. კრისტის სააუქციონო სახლმა, სადაც და ვინჩის ტილო 450 მილიონ ამერიკულ დოლარად გაიყიდა, განაცხადა, რომ ქრისტეს პორტრეტი აბუ-დაბის ლუვრში გამოიფინება და მისი ახლანდელი მფლობელია პრინცი და აქ მე უკვე უნდა მოვემზადო ბადერ ბენ აბდულა ბენ მოჰამედ ბენ ფარხან ალ საუდი. ეს იყო მოკლე რეიტინგი, რომელიც ბოლო პერიოდში გამოქვეყნდა. ახლა დროა გადავიდე ჩვენ სტუმრებთან, ხათუნა მელიქიშვილი, გალერისტი და ასევე კოლექციონერი და ეთერ შავგულიძე, ასევე კოლექციონერი, ხელოვნებად მცოდნე, პროფესორი და ასე შემდეგ. გაბატონო ეთერ, დავიწყებთ თქვენით. პირველ რიგში, თქვენ ხართ ექსპერტი, შესაბამისად, ბევრ ტილოს გაუვლია თქვენთან, როგორც აქამდეც აღვნიშნე და როგორ ფასდება ნამუშევარი, რა არის მთავარი კრიტერიუმი, სანამ ის აუქციონზე გავა? ჯერ პირველი მივესალმები მაყურებელს, რა თქმა უნდა, და შემდეგ ვიტყვი, რომ სანამ აუქციონზე გავა ნამუშევარი, მანამდე, რა თქმა უნდა მოხდეს შეფასება მისი, მაგრამ აი იმის მიხედვით ძირითადად ხდება, როგორ არის მისი რეიტინგი, გაყიდული, როდის იყო, თვითონ ნამუშევარი რაც წარმოადგენს ამ კონკრეტული მხატვრის შემოქმედებაში და ხელოვნებაში და აქედან გამომდინარე შემდეგ ბაზრის კონიუნქტურა როგორია. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ გარკვეულ პერიოდში რაღაცა იწევს, როგორც ჩვეულებრივ ხდება ხოლმე და არის პერიოდები, როდესაც არის ჩავარდნები ნებისმიერ გაყიდვაში. ასე რომ ესეთი ეს ამ შემთხვევაში ეხება, როცა კლასიკოსზე გვაქვს საუბარი, იგივე ფიროსმანი, გუდიაშვილი, კაკაბაძე და ასე შემდეგ. როდესაც დამწყებია მხატვარი და ეხლა იწყებს აი ამ ბაზარზე შესვლას. ამ შემთხვევაში როგორ უნდა მოვიქცეთ, როგორ უნდა მოვხვდეთ სააუქციონო სახლში რომელიმეში? ეს უკვე ის არის, რა ქვია, უკვე გალერისტზეა და გალერისტზე არის და წარმოადგენს ჩვენ უკვე სააუქციონო სახლებს უკავშირდებთ, ისე ჩვენ მათთან თანამშრომლობთ და რა თქმა უნდა, იქიდან გამომდინარე უკვე აქაც იგივე ხდება, ანუ რამდენი გამოფენა მისი ისტორია, პროვენანსს უყვებით, რამდენი გამოფენას გაკეთებული, სად არის დაბეჭდილი, სად არის და მას რეიტინგის მიხედვით უკვე ირჩევენ და შემდეგ უკვე ამ მისი და რა ქვია კოლექციიდან რომელი ტილო შეიძლება იყოს წარდგენილი. გაბატონო ეთერ, ხელოვნება რეალურად ყველაზე დიდი ფუფუნება არის. შესაბამისად, მასზე მოქმედებს სრულიად მსოფლიო ბაზარზე არსებული სიტუაცია. რამდენად პროდუქტიული წელი იყო წელს იგივე ქართული მხატვრობის ან თუნდაც მსოფლიო ბაზარზე აუქციონზე გაყიდული ნახატებისა? საერთოდ დავიწყოთ იმითი, რომ სამწუხაროდ ძალიან ისე წირად არის წარმოდგენილი ქართული მხატვრები მსოფლიოს აუქციონო სახლებში. ძირითადად მაინც ისეთი სახელები, რომელიც მაინც ცნობილია. თუმცა აი 2013 წელი იყო,
როდესაც 9 მხატვრის ნამუშევარი იქნა წარდგენილი სოდბის და კრისტის აუქციონზე და ეხა აღარ ვიტყვი როგორ დარანაირად, მაგრამ პრინციპში გაიყიდა ისეთი მხატვრის ნამუშევარი, რომელიც მართლა ორიგინალური იყო, მართლა უცხო ეს იყო მხატვრული თვალსაზრისითაც და საერთოდ ისედაც და ეს იყო მერაბ აბრამიშვილი. ხო აი ამის შემდეგ უკვე ხო ну იცით რა ახლა მოდით ფასებზე ნუვილაპარაკებთ რა ხო იმიტომ რომ ვისაც აინტერესებს ეს ძალიან ადვილი მისაწვდომი ის არის ინფორმაცია დღეს შეუძლიათ შევიდნენ ნებისმიერ საიტზე სააუქციონო სახლის და შეუძლიათ ნახოთ ეს ყველაფერი საერთოდ ახლა რაღაცები იყიდება, რაღაცები არ იყიდება, რაღაცა შემდეგ რჩება და თქვათ რაღაც გარკვეული პერიოდის შემდეგ კიდევ გააქვთ სააუქციონო სახლებს. ან და უკვე თვითონ აუქციონის მიღმაც იყიდება რაღაცები. ამიტომ ცოტა რთულია ამაზე საუბარი, იცით, აი ვინდა როგორ. უბრალოდ ჩვენ თვითონ ქართული ხელოვნება და საქართველოს ისედაც პატარა ქვეყანა ვართ და აი ეს არის ყველაზე ისეთი დიდი პრობლემა იმ თვალსაზრისით, რომ თუმცა მიუხედავად ამისა, მაინც ისეთი სახელები გვყავს აი თუნდაც მხატვრობაში და სახვით ხელოვნებაში, რომლებიც მსოფლიო მასშტაბის არიან, ისევე როგორც ლიტერატურაში, აი შოთა რუსთაველი, რომელიც დღემდე მიუღწეველია ხო მსოფლიო დონის, ის არის, ასევე არიან იგივე ფიროსმანი, რომელიც მართლა ცნობილია და მართლა გაყიდვადია. და სწორედ ამიტომაც ის ალბათ ყველაზე ხშირად ეს ფიროსმანის სახელი, რადგან ეს გამორჩეულია იგივე თუ საუბრობთ ლიტერატურაზე გვახსენდება ვეფხისტყაოსანი, თუ საუბრობთ სახვით ხელოვნებაზე და ფერწერაზე გვახსენდება ფიროსმანი. თუმცა გაყიდულია ასევე აუქციონებზე გუდიაშვილიც და ასევე სხვა კლასიკოსებიც. და საკმაოდ ისეთ ფასად. კაკაბაძეც თქვათ და თანამედროვე მხატვრებიც, აი მაგალითად იგივე იცით რა, ეხლა ტენდენცია წამოვიდა ისეთი, რომ ეს აი პოსტსაბჭოთა პერიოდის მხატვრებიც და ამავე დროს აი სანამ საბჭოთა კავშირი დაინგრეოდა, მანამდე ნონკონფორმისტებს რომ ვეძახით ჩვენ, აი მათი ნამუშევრების წარდგინება და წამოწევა ხდება ეხლა. აი მაგალითად იგივე ოთარ ჩხარტიშვილი, რომლის ნამუშევარი ასევე გაიყიდა და რომელიც მართლა ისეთი ნონკონფორმისტი იყო ყველანაირად თავისი ჰაბიტუსითაც, თავისი გამოფენებითაც, თავისი მრწამსითაც და ყველაფრით. ასევე გაიყიდა ძალიან ისე საინტერესო ნამუშევრები, კიდევ 9 მხატვრის ის იყო წარმოდგენილი 2015 წელს. ხო, ну, აქედან და რაც მთავარი იცით, ახალგაზრდები წამოვიდნენ ახლა ძალიან კარგი. აი მაგალითად იგივე ლევან სონყულაშვილი, რომელიც ამჟამად ამერიკაში სწავლობს აკადემიაში, მაგრამ აი მისი მედუზა ესეთი რომელიც გაიყიდა ძალიან ახლა ჩვენ იცით რა საერთოდ არ არის ის მიღებული თანხები და ასახელო და რაღაცა და გაიყიდა ძალიან ისე და ძალიან პოპულარულია სრულიად ახალგაზრდა მხატვარი. გამოდენ ხადეთ თქვენ გაქვთ ხშირი შეხება გალერისტი ბრძანდებით, ჩვენი თანაწამყვანიც და ბევრჯერ გვისაუბრია ამ თემაზე. თანამედროვე მხატვრებზე რო ვისაუბროთ, აი 2017 წელი როგორ დაიხურა აი ამ თვალსაზრისით, რამდენი ქართველი მხატვრის ეს დამწყებია თუ ტიმჩენკოზეა საუბარი, როგორ გავიდა საქართველოს ფარგლებს გარეთ, რამდენად ხშირი აი ეს ტენდენცია. კონკრეტულად აუქციონებზე თუ საერთოდ ან საქართველოს ფარგლებს გარეთ ვისაც კოლექციონერი უცხოელი ვინც იყიდა ქართველი მხატვრის. ანუ იცით რა, წლევანდელი მდგომარეობა შაშანდილთან შედარებით უფრო ცოტა გამოცოცხლებული არის, იმიტომ რომ რაღაც უფრო სტაბილურდება, ალბათ ახლა ჩვენ მას რა ქვია, ხელოვნებას ყველანაირი ეხება, რა ქვია, სოციოკულტურული, პოლიტიკურ-ეკონომიკური და საერთოდ მსოფლიო პროცესები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, იმიტომ რომ მაინც ხელოვნება ფუფუნებ
იწება. ხო, და რახან წლევანდელი მდგომარეობა უფრო შედარებით უფრო კარგი იყო, ასევე ძალიან ნორმალურად ჩაიარა კრისტის აუქციონმა, სოტვის აუქციონმა, თვითონ გაყიდვები უფრო მაღალი იყო, რა თქმა უნდა, ჩინეთში პირველი არის, შემდეგ ამერიკაში და ჩვენი თანამედროვე ხელოვნების ნიმუშებიც ასევე რა თქმა უნდა რაღაცები გაიყიდა, კიდე შეიქმნა გავაკეთეთ ბევრი გამოფენა, ეს ბაზა შეიქმნა, ახლა ზუსტად ერთი თვე ვიყავით წასული და ბევრი მოლაპარაკებები ქონდა და ის რაც ჩვენთან უკვე შექმნილია გამოფენები, ის უკვე შემდეგ წელს გამოფენილი იქნება უკვე გერმანიაში, ლონდონში და უკვე უცხოეთში. ანუ საკმაოდ ისეთ მასშტაბებზე გავდივართ, ხო ეს არ არის? ნელ-ნელა კი რა თქმა უნდა, უძღვას კონტაქტები და ნელ-ნელა ჩვენს ძიმედ ჩვენს ეთერში ორი კოლექციონერის ის ახლა რომელსაც ჩვენი მაყურებლები იცნობენ და უყურებენ, ხომ არ ჩამოგვითვლით კიდევ ვინ არიან ეს ქართველი კოლექციონერები, რომლებიც საკმაოდ კარგ საქმეს აკეთებენ? იცით რა, საერთოდ ეხა როგორ შეიძლება შევაფასოთ რა კოლექციონერი და კოლექცია ხა საბჭოთა პერიოდში ხო საბჭოთა პერიოდში ხო სხვაგვარი დამოკიდებულებები არსებობდა და ეხლა რა თქმა უნდა უფრო სხვაგვარად აი ახალგაზრდები მაინც პრაგმატულად აზროვნებენ და აი თუ რაღაცას ყიდულობენ უკვე უნდა იცოდნენ რომ აი ამას რა ღირებულება აქვს და ორი ვარიანტი ან ყიდულობენ იმისათვის რომ მოაწყონ ინტერიერი თქვა და იქ უკვე სხვა ისინი ხდება ჩნდება პრობლემები მაგრამ არის მეორე ვარიანტი რომ ყიდულობს იმისათვის რომ აი თქვა როგორ დააბანდოს მასში თანხა ეხა ძალიან ცოტა ყოველთვის ესე იყო სხვათა შორის ეხა კოლექციონერები რომლებიც არიან აი შემყრობილი კოლექციონერები რო ქვიათ ხო ასეთი ცოტა იყო მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ საბჭოთა პერიოდშიც არსებობდნენ ასეთები ხო ძალიან ცნობილები რომლებიც მე ვამბობ თბილისის და საქართველოს იმითი მასშტაბით თორე ეხა მსოფლიოში რომ არიან ეგ არც არის გასაკვირი ხო იმიტომ რომ ჩვენთან მაინც ნაკლები მილიონერები არიან და ის მილიონერებიც ეხლა გაჩნდნენ თორე საბჭოთა პერიოდში ის ფარული ის იყო მაინც და ამდენად მაგრამ აი იყო ისეთი ხალხი რომელიც დღეს სამწუხაროდ არ არიან ცოცხლები მაგრამ მათი კოლექცია არსებობს და რომლებმაც ძალიან დიდი ესე იგი წვლილი შეიტანეს ბევრი ქართული მხატვრის პოპულარიზაციაში. მაგრამ ეს უნდა იყოს იცი მართლა შეპყრობილი. იმიტომ რომ ხელოვანება ისეთი რაღაცა ეს ფუფუნებაა. ესე იგი საბჭოთა პერიოდში იყო ესეთი ვარიანტიც, აი ხა მე მაგალითად ხათუნამაც ძალიან კარგად იცის ამ ოჯახის კოლექცია, ლობჟანიძეები იყვნენ ესეთი რომლებსაც საუკეთესო კოლექცია ჰქონდათ მიუხედავად იმისა რომ არ ჰქონდათ ძალიან დიდი ბინა და არ ჰქონდათ რაღაცა ესეთი მაგრამ თვითონ ლიანა იყო ისეთი რომელიც მუზასაც კი წარმოადგენდა უამრავი მხატვრისათვის ისეთ სტიმულს აძლევდა და ისეთ ხო მისი პორტრეტები დახატული და გარდა მაგისა იცით რა აი ის რომ მას შეეძლო იცით როგორ აი შთაგონების წყარო ყოფილიყო აი ისევე როგორც გალა იყო თქვათ გალა იმისი დალის შთაგონების წყარო აი ესეთი ადამიანი იყო იცით კიდე ჩვენი გივი ხო ბარათაშვილი რომელიც ასევე აი მართლა შეპყრობილი იყო ყველაფერი გადაედო გივი ფარასტაშვილი კიდე ეხლა რომელიც ჯერ კიდევ ხო ღვთისწყალობით ცოცხალია და საუკეთესო კოლექცია აქვს და მაგრამ იცით რა მაშინ ძალიან ისეთი ფარული შეფარვითი ის იყო ეს პროცესი იყო და აი ეხლა გაცილებით უფრო რა თქმა უნდა გაიხსნა ეს ყველაფერი და ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ყველა კოლექციონერს რომლებიც დღეს კიდე არიან და იწყებენ იმიტომ რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას მხატვრებისთვის გალერისტებისთვის იმიტომ რომ პრინციპში მაგ ძალიან დიდ გავლენას ახდენენ და დიდ სტიმულს აძლევენ თვითონ ამ
სფეროს. და საბოლოოდ მაინტერესებს ეს გამოგვივიდა ჩვენ ასე თუ ისე 2017 წლის შეჯამება როგორი წელი იყო ხელოვნების თვალსაზრისით და 2018-ში თუ იგეგმება რამე მოკლედ რო გითხრათ. რა თქმა უნდა, ბევრი რაღაც უკვე დაგეგმილი არის და გაწერილი არის ის გამოფენები, რომლებიც უნდა იყოს და დამთავრებულიც არის მათზე მუშაობა და დახატული არის და რა ვიცი, რომლებიც აუქციონზე შესაძლოა გავიდეს. ეს იქნება გამოფენები და იქიდან რომელიმე ნამუშევარი იქნება წარდგენილი აუქციონზე. ეს თანამედროვე მხატვრს, თანამედროვეებს და ახალგაზრდებს უნდა გაუწიოთ ეხლა. ეხლა რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჯერ ერთი თვითონ კლასიკოსებიც უკვე ამოიწურა ბაზარზე, უკვე გადანაწილებულია, უკვე კერძო კოლექციებში არის და თანამედროვე ყოველთვის. ამიტომ ვისაც უნდა რომ კოლექციონერი გახდეს უფრო მეტად დამწყები მხატვრობის ნახატები შევიძინოთ, ეს იქნება ფულის დაბანდება თუ უბრალოდ მოყვარული ინტერიერის რასაც ეკჭირდება რაღაც გარკვეული განსაკუთრებული ექსპერტიზები, იმიტომ რომ სამწუხაროდ ჩვენთან ეს ინსტიტუციური სისტემა არ არსებობს სამწუხაროდ ჯერჯერობით და ნუ რა ვიცი, აი ვაპირებთ ძალიან აქტიურად თქვათ ამ მიმართულებით მუშაობას, იმიტომ რომ ფაქტიურად ყველაფერი რაც კეთდება არის კერძო ინიციატივით, აი თქვათ ბაია გალერეა რასაც აკეთებს და ძალიან დიდ და კარგ საქმეს აკეთებს, მაგრამ უნდა შეიქმნას ისეთი ბაზა, სადაც მოხდება გარკვეულწილად აი სტიმულირება აი ამ ახალგაზრდების და მე რაც მთავარია თვითონ კოლექციონერს ექნება გარანტია იმისი, რომ ის რაღაცას რომ ყიდულობს, ესე იგი ყიდულობს იმას მთელი თავისი ატრიბუციით და ხო აი ამ ბაზას ხო ეხლა მაგაზე გრავთ აი ამ ერთად წარმატებებს გისურვებთ ხათუნა თქვენ ასევე ქალბატონო ეთერ თქვენ ასევე ჩვენ ხშირად ვისაუბრებთ გალერეებზე ჩვენი თანაწამყვანთან ერთად ასეთი იყო საქმიანი დილის რუბრიკა ხელოვნების შესახებ ჩვენთან ერთად იყვნენ ეთერ შავგულიძე ხელოვნებათმცოდნე და პროფესორი ასევე ხათუნა მელიქიშვილი გალერისტი კოლექციონერი ჩვენი თანაწამყვანი კიდევ ერთხელ და ჩვენ უკვე 2018-ში შემოგერთდებით ბევრი საინტერესო თემებით. დარწმუნებული ვარ, რომ არაერთი საინტერესო რუბრიკა გველოდება 2018-შიც. მადლობა ნინის და მის სტუმრებს საინტერესო მიმოხილვისთვის და შეჯამებისთვის 2017-ში. წინ კიდევ ბევრი საინტერესო სტუმარი გველოდება, თუმცა რეკლამის შემდეგ რა გიბრუნდებით სულ რამდენიმე წუთში. წელს Enpard-ის მიერ დაწყებულ პროგრამაში ჩართულების მთავარი მიზანი იმერეთისა და რაჭის 9 მუნიციპალიტეტში სიღარიბის დონის შემცირება იყო. ნებისმიერი მიზანს მოიხსენებას თავისი გეგმა აქვს. Enpard-ის შემთხვევაში შეგვიძლია გამოყოთ ორი მიმართულება. პირველი ბიზნესზე ორიენტირებული მცირე საფერმერო კოოპერატივების განვითარება და სამეწარმოო ჯგუფებისთვის საშუალების მიცემა უფრო ეფექტიანად აწარმოონ ბიზნეს საქმიანობა და მეორე წარმოებული პროდუქციის რაოდენობის გაზრდა, აგრეთვე პროდუქციის მიღების, გადამუშავების და ახალი სამარკეტინგო პოლიტიკის გატარება, რათა გაიზარდოს გაყიდვების მოცულობა. როგორ დაიწყო პროგრამა და როგორია მისი მონაგარი, ამაზე საუბრით გავხსნათ თემას სტუმრებთან ერთად. ჩვენ სტუმრები გახლავთ გია ჩუბინიძე, კოოპერატივის მეღვინეობა საზანო ხელმძღვანელი და მეორე სტუმარი კი სოფო ბუტკარაძე, Enpard-ის პროექტის კოორდინატორი და ამ კითხვით პირდაპირ მოგიბრუნდებით. როგორ დაიწყო პროგრამა და რა ეტაპზე ვართ ახლა? მოგესალმებით ერი მაყურებელს. დიახ, როგორც თქვენ ახსენეთ, პროექტი მცირე ფერმერთა კოოპერაცია და პროდუქტიულობის ზრდა იმერეთსა და რაჭაში დაფინანსდა ევროპის სამეზობლო პროგრამა Enpard-ის ფარგლებში და ასევე მას მხარი დაუჭირა ჩეხეთის განვითარების სააგენტომ. პროექტი მიმართული იყო სოფლის მეურნეობის განვითარებაზე, ფერმერთა კოოპერაციის გზით. მას ჩეხური საერთაშორისო ჰუმანიტარული ორგანიზაცია Pirveli ახორციელებდა 2014-2017 წლებში და სამიზნე მუნიციპალიტეტები იყო იმერეთისა და რაჭის რეგიონის 9 მუნიციპალიტეტი. ზოგადად Enpard-ის პროგრამის პირველი ფაზა მნიშვნელოვანი იყო და მნიშვნელოვანი როლი ითამაშა სოფლის მეურნეობის სხვადასხვა დარგების
განვითარებაში, ასე ვთქვათ, გამოცოცხლებაში. ძირითადად ამ პროექტის ფარგლებში საშუალება მიეცათ მცირე ფერმერთა ჯგუფებს და სოფლის მეწარმეებს განეხორციელებინათ და სტიმული მისცა ამ პროგრამამ გაეუმჯობესებინა სასოფლო-სამეურნეო საქმიანობები საქართველოში. სანამ კონკრეტულ შედეგებზე გადავალთ და ამ 4 წლის შედეგებზე ალბათ კიდევ უფრო მეტი საუბარი შეიძლება, ვიდრე ეს საწყის ეტაპზე იყო. სანამ ასევე გვექნება კონკრეტულ შემთხვევაში ბატონ გიასთან გასაუბრების შესაძლებლობა, რომელიც კონკრეტულ მაგალითს მოყვება, მაინტერესებს როგორ ირჩეოდა ბენეფიციარები, ვინც ამ პროექტში ჩაერთვებოდნენ, რა პრიორიტეტების მიხედვით ხდებოდა შერჩევა და ძირითადად ახლანდელი გადმოსახედიდან რა საჭიროებები არსებობდა ამ კონკრეტულად 9 რეგიონში, სადაც Enpard-ის დახმარებით მოხდა უკვე გაფართოება და განვითარება. დიახ, მოგახსენებთ ჩვენ დასაწყისშივე მნიშვნელოვანი აქცენტი გავაკეთეთ იმ საინფორმაციო კამპანიებზე, რომელიც ჩატარდა ჩვენ სამიზნე მუნიციპალიტეტებში. კერძოდ ჩვენ გვინდოდა მაქსიმალურად Enpard-ის პროგრამის შესახებ მაქსიმალური ინფორმაცია მიეღოს სოფლად არსებულ ფერმერებს, ფერმერთა ჯგუფებს და იქ საქმიან გლეხებს. ამიტომ პროექტის ფარგლებში ჩვენ ამ 9 მუნიციპალიტეტში დაახლოებით 160-მდე საინფორმაციო შეხვედრა ჩავატარეთ თემებში, სოფლებში და სწორედ ამ საინფორმაციო შეხვედრების შედეგი არის, რომ დაინტერესდნენ ადამიანები, იფიქრეს ის თუ როგორ შეიძლებოდა ერთობლივი საქმიანი ახალი მიმართულებები გაჩნდა ისეთ სოფლის მეურნეობის სფეროებზე, რომლებითაც მაშინ არ იყვნენ ასე აქტიურად დაინტერესებულები და დასაქმებულები. მათ შეძლეს ერთობლივად ჩართულიყვნენ იმ ღირებულებათა ჯაჭვში, როგორიც არის პირველადი პროდუქციის წარმოება, შემდეგ მისი გადამუშავება და ასე ერთობლივად ახალ ბაზარზე შესვლა. აქედან გამომდინარე ამ საინფორმაციო შეხვედრების პარალელურად ჩვენ ვატარებდით ინტენსიურ ექსპერტულ სემინარებს და ტრენინგებს, სადაც თითქმის 500-მდე ფერმერულმა ჯგუფმა მიიღო მონაწილეობა და ამის შემდეგ უკვე ეტაპობრივად სანამ საგრანტო კონკურსამდე მივიდოდნენ, საგრანტო კონკურსების შედეგად შემდეგ გამოვლინდა გამარჯვებული ევროპის პროგრამის მიერ მხარდაჭერილი 32 კოოპერატივი, რომელიც სხვადასხვა დარგის მიმართულებით წავიდნენ და განვითარდნენ. შედეგები არის ამ ტექნოლოგიური განახლების მარკეტინგული, ასე ვთქვათ, აქტივობების შედეგია. გამოიხატება უფრო უხმოსავლიანობა სიტყვაზე, ანუ უფრო ძვირად პროდუქციის გაყიდვაში. დიახ, ყოველივე ეს იქიდან გამომდინარე ევროპის სამეზობლო პროგრამის ფარგლებში ჩვენს მიერ ჩამოყალიბებულმა ათ უკვე არსებულმა კოოპერატივებმა მიიღეს ის ტექნიკური აღჭურვილობა, რომელიც თანამედროვე არის და პასუხობს იმ სტანდარტებს, რითაც შეიძლება ექსპორტზე გავიხედოთ ეკონომიით, გაიზარდა ხარისხი და ამასთანავე გაზარდეს მათ რაოდენობა, შესაბამისად ბაზარზედაც უფრო სტაბილური მიმწოდებლები გახსნეს. ეკონომია აძლევს საშუალებას უფრო იაფად შესთავაზონ ბაზარს. დიახ, და ის ტექნიკური აქტივები ზუსტად პასუხობს იმ სტანდარტებს, რომელიც ვთქვათ ევროპის ბაზრის მოთხოვნებია. ბატონ გიასთან მინდა გადავიდე კითხვით, თქვენ პირადი გამოცდილება რომ მოყვეთ კოოპერატივამდე და კოოპერატივის შემდეგ, რა კონტრასტს გრძნობთ უშუალოდ, ვთქვათ, ბენეფიციარის დონეზე და რა რეკომენდაციებს გასცემდით სხვა წვრილი მეურნეობების მიმართ? მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ალბათ მე რომ ამ სფეროში თანამშრომლობ და ამ ბიზნესში ჩავერთე, ეს არის ზუსტად ამ პროგრამის დამსახურება. მე შეიძლება სხვა სფეროში ყოფილიყავი და სხვა სფეროში მეძია ჩემი თავის რეალიზება, მაგრამ დღეს მე ვაკეთებ იმ საქმეს, რაც ძალიან მიყვარს, რაც ჩემი ისტორიული წარსულიდანაც მოდის, ჩემი ფესვებიდან და მიხარია რომ ამ საქმეს ვაკეთებ. ეს სწორედ ამის შესაძლებლობა მოგცა ამ პროგრამამ. და ეს პროგრამა იყო ზუსტად Enpard-ი. იყო გადამწყვეტი, რამაც გიბიძგათ და დაგანახათ, რომ რეალურად შემოსავლიანი შეიძლება ყოფილიყო თქვენი მუშაობა და ყოფილიყო ამ დროს თქვენთვის საინტერესო პარალელურად. მოგახსენებთ, რომ მე თვითონ ვარ სოფელ საზანოდან. საზანო არის ზორვეთის მეზობელი სოფელი, ზორვეთის ქუჩაზე მდებარეობს ეს თქვენი ტელევიზიაც და აი სპეციალურად და ამიტომაც უნდა გვესტუმროთ და უნდა იცნობდეთ ზორვეთსაც, საზანოსაც, თანაც წინა საახალწლო დღეებია და ეხლა ჩანკლადის მახსენდებოდა რომ მოდიოდი ზესტაფონის სოფლებია საზანო და ზორვეთი ერთხელ ღამით ნადვის ხესთან მივიტანე კონვერტიო და ბევრისთვის
ნაცნობია, მაგრამ უფრო მეტისთვის უცნობია. ეს გვაქვს ეს ტერიტორია ჩვენ იმერეთი განსაკუთრებით და არის ისეთი რეგიონები, ანუ მიკროზონები, სადაც ასე ვთქვათ მარგალიტივითაა რა. ამას უნდა კიდევ უფრო ხელი შეწყობა, კიდევ უფრო რეკლამირება და აი მე როგორც საზანოს მცხოვრები ჩვენ ისტორიულად მოვდივართ რომ ჩუბინიძე ვარ გვარად და ჩემი დიდი ბაბუა ნანუა ივანე ჩუბინიძე ეს იყო მემარნე რომელიც მეფისათვის ამზადებდა ღვინოს და სულ ქონდა ისტორიული ფესვებიდან მუდმივად იწარმოებოდა ჩვენ ოჯახებში ღვინო ქვევში ბიზნესის კუთხით ამას არ მიდგომივართ და ზუსტად კი უყურებდით და თქვათ ჩემ მეგობრებთან ერთად გინდოდა რომ რაღაც ბიზნესის სახე მიგვეცა ძალიან გულუწყდებოდა რომ 90-იან წლებში ის საუკეთესო სავენახი ადგილები მთლიანად გაიჩეხა ვენახი და ვაზი ფაქტიურად აღარ არსებობს მაგრამ ამის შესაძლებლობა ჩვენი არც ფინანსური, არც თქვათ ის ძირითადი საშუალებების არ ქონდა და აი ამ პროგრამამ, რასაც Enpard-ი ქვია, კონკრეტულად ჩვენ რაიონში ამას ანხორციელებდა People in Need, ჩეხური ორგანიზაცია. ამ საინფორმაციო შეხვედრებით გავიგეთ, რომ ამის შესაძლებლობა გვექნებოდა თუკი კონკურსში გავიმარჯვებდით, დავწერეთ ბიზნეს გეგმა და მოვიკავეთ ის გრანტი. და გადმოგვეცა ის 2014-ში. ერთ-ერთი პირველი ბატონი გივი არის იმ პირველი ეტაპის კოოპერატივები, რომელიც ჩვენ პირველი საგრანტო კონკურსიდან, პირველი რაუნდიდან ესე დავარქვით, გამოვავლინეთ. პირველ ეტაპზე, ანუ 2014 წელს დაიწყო პროექტი და უკვე 2015 წელს 9 კოოპერატივი იქნა გამარჯვებული იმერეთისა და რაჭის 9 მუნიციპალიტეტიდან. ისინი სხვადასხვა დარგები არის მეღვინეობა, მევენახეობა, მეფუტკრეობა, სასათბურე მეურნეობა. სწორედ ამ პირველი ეტაპის კოოპერატივებიდან, იმიტომ რომ შედარების საშუალებას გვაძლევს 3 წელი გავიდა, მინდა გითხრათ რომ იმ წევრებმა, საწყისმა წევრებმა, თქვათ 2015 წელს შეფასება გავაკეთეთ თუ მათი შემოსავლები საერთო წევრების საერთო რაოდენობის 79%-ს ჰქონდა გაზრდილი, უკვე დღის გადასახედიდან გაიზარდა 83%-მდე. ეს იმის მაჩვენებელი კონკრეტული რიცხვები, რომელიც შედეგს აჩვენებს. დიახ, ეს იმის მაჩვენებელია, რომ სასოფლო-სამეურნეო შემოსავალს გულისხმობ, ეს იმის მაჩვენებელია, რომ იმ ტექნიკური დახმარებით და იმ ტრენინგ სემინარებით და ასევე პრაქტიკული მაგალითებით, იმიტომ რომ გაცვლითი ტურები იყო ამ პროექტში გათვალისწინებული, ფერმერებმა შეძლეს ის, რომ გაეზარდათ პროდუქციის მოყვანის როგორც რაოდენობა და მოცულობა, ასევე ეს რომ მათი ხარისხი, რადგანაც ეს ტექნიკური საშუალებები, ის უნარჩვევები, განათლება, მიღებული განათლება შესაბამისი ექსპერტებისგან გვაძლევს იმის საშუალებასაც და კონკრეტული ციფრიც არსებობს იმისი, რომ ნამდვილად მათ ამის ხარჯზე გაზარდეს თავიანთი სასოფლო-სამეურნეო შემოსავალი. რამდენი დიდია ფერმერების ინტერესი, ფერმერების ჩართულობა, ანუ კოოპერაციის ფორმა თვითონ ეს აინტერესებთ მათ თუ ძნელი დასაყოლიებელია მერხდებიან ბენეფიტებს. თავდაპირველად, როდესაც ეს საინფორმაციო შეხვედრები ჩავატარეთ, იყო ეს, რომ როდესაც პირველად კოოპერატივი გაიგეს ამ დაბრუნდნენ კოლმეურნეობასთან, მაგრამ ვინც წამოგვყვა და ესენი საკმაოდ ბევრია, მე აღვნიშნე, რომ 500-ზე მეტი ფერმერულმა ჯგუფმა მიიღო მონაწილეობა აი ამ პროცესში, ვინც წამოყვა დაინახა, რომ თუ ერთობლივი წარმოებით შეიძლება ისედ შედეგზე გახვიდე და დაინახოს ბაზარმა და შეისისხორცოს, როგორც იტყვიან, შენი პროდუქცია ნამდვილი კარგი ხარისხი. ყველაზე მეტად რა საჭიროებები არსებობდა ტექნიკის დახმარება ერთია, მეორე არის საინფორმაციო მხარდაჭერა, რომელიც ამ თანამედროვე ინფორმაციებს აწვდის, მათ შორის სოფლის მეურნეობასაც აუცილებლად სჭირდება ასეთ. ყველაზე მეტად აი თქვენ რისი საჭიროება გქონდათ? ეს იყო თანხა, ტექნიკა, ინფორმაცია, რომელიც ამ შემთხვევაში მიიღეთ, თუ რა იყო? ეს იყო ძირითადად ტექნიკა და ინფორმაცია, რომ ცოდნა. ჩვენი ძირითადი პრობლემა არის ცოდნა და თანამედროვე ტექნოლოგიები. ანუ ამ პროგრამის საშუალებით ჩვენ მოგვეცა შესაძლებლობა, რომ თვალითაც რო არ ენახათ, თქვა იმ დროს ადამიანებს, იგივე დღეს შეიძლება მარტივი რამე, მაგრამ კლერტგამცლელი
დანადგარი, რომელიც კლერტს აცლის ყურძენს და ამუშავებს. ეს არის როცა გვინდა რომ უმაღლესი ხარისხის ღვინო მივიღოთ. იყო მარტივი რაღაცა, მაგრამ რეფლექტომეტრი, უბრალო რაღაც რეფლექტომეტრი, ესე სოფელში არ არის ცნობილი. ანუ ის ზუსტად ზომავ შაქრიანობას და ყურძენი რომ მოიკრიფოს, ანუ კრიფის ვადა დაზუსტეს, რა დროს, ანუ აღროვისთვის გინდა. ხდება რა თქმა უნდა, არის მრავალი ისეთი, ანუ იმ 70-იან წლებში, 70-იან 80-იან წლებში ამ საბჭოთა პერიოდში იცით რომ ძირითადად ღვინის წარმოება იყო, მთელი მრეწველობა იყო რაოდენობაზე გათვლილი. იყო ძირითადად რუსეთის ბაზარზე, გეგმის შესრულებაზე და ხარისხზე არ იყო დამოკიდებული. ჯიშების გავღარიბდით. რა თქმა უნდა, ჯიშების თვალსაზრისითაც გავღარიბდით და ზუსტად ამ პროგრამამ მოგცა იმის შესაძლებლობა, რომ ეს ცოდნა, რაც ნატურალურ ღვინოს, ბიოღვინოს წარმოება სჭირდება და რაც მართლა ჩვენი კოზირია და ჩვენი საქართველოს კოზირია სოფლიო ბაზარზე, საერთაშორისო ბაზარზე და ასევე ადგილობრივი ბაზრისთვის. ეს მოგცა შესაძლებლობა ზუსტად იმ ცოდნამ და იმ თანამედროვე ტექნოლოგია დანადგარებამ. შეჯამებისკენ უნდა წავიდეთ სამომავლო გეგმებზე მინდა გკითხოთ, ეს ორი რეგიონი ამ გადმოსახედით და საკმაოდ საინტერესო შედეგს იძლევა კონკრეტული რიცხვები აღფრთოვანების შესაძლებლობასაც ნამდვილად როგორი იქნება მისი გაგრძელება და განვითარება? დიახ, ჩვენ ჩეხურმა საერთაშორისო ორგანიზაციამ Pirveli ეს პროექტი ამით დაასრულა. მე ვერ გეტყვით მომავალში ჩვენი ორგანიზაციიდან როგორი პროექტები იქნება, მაგრამ ვიცით რომ სოფლის მეურნეობა არის პრიორიტეტი სახელმწიფოსათვის და სახელმწიფო აგრძელებს დახმარებას, კერძოდ სოფლის მეურნეობის განვითარების სააგენტო და ასევე სოფლის მეურნეობის სამინისტროს აქვს გარკვეული პროექტები, გააძლიეროს ისევ კოოპერატივები, მაგრამ ის რომ ჩვენ დღესდღეობით იმერეთისა და რაჭის-ცხრა მუნიციპალიტეტში გვაქვს 32 ევროკავშირის მიერ მხარდაჭერილი კოოპერატივი, რომელსაც დღეს 430 ადამიანი წევრი აერთიანებს და ეს მზარდია, იზრდება და უნდა გითხრათ რომ ამის 33%-ს ამ წევრებისაში ადგენენ ქალები და ესეც მისასალმებელია. მაძლევს იმის თქმის საშუალებას, რომ ეს ფერმერული ჯგუფები შევიდნენ ახალი სიტყვით, ახალი იდეით და გარდაიქმნენ როგორც ბიზნეს ერთეულად. წარმატების მაგალითად იძლევა მოტივაცია სხვა ფერმერებისთვის არარაჭის და იმერეთის რეგიონიდან. რა თქმა უნდა, ზოგადად Enpard-ის პროგრამა მთელ საქართველოში განხორციელდა და სხვადასხვა რეგიონებში გვყავს ჩვენ კოოპერატივები, ჩვენ უბრალოდ ჩვენი სამიზნე იყო ეს იმერეთისა და რაჭა, ამიტომ მასე ვამახვილებთ ყურადღებას. მიუხედავად ამისა, არის დიდი პრობლემები ის, რომ საქართველოში კოოპერაციამ ახლა აიდგა ფეხი, აუცილებლად საჭიროებს შემდგომ მხარდაჭერას, როგორც ტექნიკურს, ფინანსურს და ასევე განათლების მიღების კუთხით. ვიმედოვნებთ, რომ ევროკავშირი Enpard 3-შიც გააგრძელებს კოოპერაციის კომპონენტზე. უკვე ახალ პროექტთან დაკავშირებით და ვიმედოვნებთ, რომ ჩვენც ჩართულები ვიქნებით. დიდი მადლობა გია ჩუბინიძეს, კოოპერატივის მეღვინეობა საზანოს ხელმძღვანელს და სოფო ფუტკარაძეს, Enpard-ის პროექტის კოორდინატორს მას მისვლობით საქმიანი დილაში წარმატებებს გისურვებთ ცალკე ბიზნესში და პროექტების განხორციელებაში და დაწუნებულობ კიდევ ბევრი საინტერესო ამბავი იქნება. დაკმაყოფილოთ და ზოგადად და საზანოს მოსალახულობა. დიდი მადლობა შევეცდებით ყველანაირად. ახლა უკვე საზანოდან ვინაცვლებთ საქართველოს ფარგლებს გარეთ და სამედიცინო ტურიზმს, ხოთაშორის ამ თემას ინო ზამბახიძე ნაწილობრივ გააგრძელებს კიდეც. შემოსავლები ლატვიაში 10%-ით არის გაზრდილი სამედიცინო ტურიზმიდან. ქვეყანაში სამედიცინო ტურიზმის ინდუსტრიას მაქსიმალურად ავითარებენ და ამაზე კერძო და სახელმწიფო სექტორი ერთობლივად ზრუნავს. ლატვიის ჯანდაცვის სექტორის გასაცნობა თათია ჩაფიჩაძე რიგაში იმყოფება, ის ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. თათია, მოგესალმებით, რა ამბები გაქვთ ჩვენთვის? დილამშვიდობისა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. დიახ, იაპონიისა და თურქეთის შემდეგ ამ წუთებში საქმიანი დილის გადამღები ჯგუფი იმყოფება ლატვიის დედაქალაქ რიგაში. ზედა ჩვენ საშუალება გვაქვს მოვინახულოთ ქვეყნის უმსხვილესი სამედიცინო დაწესებულებები და გავეცნოთ მკურნალობის პროცედურებს. ამ დროისთვის ჩვენ უკვე გვქონდა საშუალება რამდენიმე კლინიკას გავცნობოდით და ნანახიდან გამომდინარე, თამამად შემიძლია გითხრათ, რომ აქ მკურნალობა ხდება საკმაოდ ინოვაციური და მაღალკვალიფიციური მეთოდების გამოყენებით, თუმცა უფრო ვრცლად თემაზე
დღესაუბარს განვაგრძობთ სამედიცინო ტურიზმის საერთაშორისო ექსპერტთან პაატა რატიანთან, რომელიც ერთგვარი ორგანიზატორია დღევანდელი ჩვენი ვიზიტის. მოგესალმებით კიდევ ერთხელ ბატონო პაატა. იაპონიისა და თურქეთისგან განსხვავებით ლატვია საკმაოდ მცირე მასშტაბების ქვეყანაა და მიუხედავად ამისა საკმაოდ კარგად აქვს განვითარებული სამედიცინო ტურიზმი. რომ გითხრათ პირველ რიგში ჩვენი ვიზიტის მიზანზე, რა არის ამ ვიზიტის მიზანი და როგორ მოახერხა ქვეყანამ ამ დონეზე განვითარება? მოგესალმებით, მივესალმებით პირველის დილის მაყურებელს. ლატვიას და საქართველოს ძალიან ბევრი საერთო გაქვთ. პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ ვიყოფებით გეოგრაფიულად ბალტიისპირეთის ცენტრალურ ქვეყანაში და ლატვიის დედაქალაქი რიგაც არის გეოგრაფიული ცენტრი ამ რეგიონის. 2010 წლიდან ლატვიამ გადაწყვიტა, რომ სამედიცინო ტურიზმი და სამედიცინო მომსახურებები შეეყვანა საექსპორტო სერვისების ნუსხაში და შესაბამისად ავითარებს ამ ინდუსტრიას. არსებობს ეკონომიკის სამინისტროში ეგრეთ წოდებული ინვესტიციების და განვითარების სააგენტო, რომელიც რეგულარულად აფინანსებს, ახორციელებს ღონისძიებებს იმისათვის, რომ ლატვია როგორც რეგიონული ცენტრი სამედიცინო ტურიზმის ჩამოყალიბდეს. ამ მხრივ აქვთ წარმატებები, თქვენ ეს ნახეთ. მე გეტყვით მოკლედ მონაცემს 2017 ამ წლის მონაცემებით აქ არსებულ სამედიცინო ტურიზმის კლასტერს, რომელიც აერთიანებს რამოდენიმე კერძო კლინიკას, აქვს 10%-იანი ზრდა შემოსავლების და ეს სწორედ უცხოელი პაციენტების ხარჯზე ხორციელდება. მომავალ წლებში შესაბამისად უფრო მეტი ზრდა არის დაგეგმილი. ჩვენი ვიზიტის ფარგლებში გავამახვილებთ ყურადღებას ორი ძირითადი მიმართულებით. პირველი, თუ რამ ხრივ შეიძლება იყოს ლატვია, რიგა და სხვა ქალაქებში არსებული სამედიცინო ცენტრები საინტერესო ქართველი პაციენტებისთვის, რა საექსპორტო სამედიცინო პროდუქტს თავაზობს უცხოელ მომხმარებელს ლატვია და მეორე, ლატვიური გამოცდილება სამედიცინო ტურიზმში. ისინი დაახლოებით 7-8 წლით გვასწრებენ ჩვენ საქართველოს, რომელიც ეხლა დგავს პირველ ნაბიჯებს ამ მიმართულებით და იმედი მაქვს, რომ ლატვიური გამოცდილება, რომელიც ჩვენი მსგავსი ქვეყანაა, დაახლოებით მსგავს რეგიონულ კონტექსტში იმყოფება, იქნება ძალიან სასარგებლო ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენ ქვეყანაში მოთამაშეებისთვის, რომლებიც ცდილობენ სამედიცინო ტურიზმის განვითარებას. იმედი მაქვს, რომ კარგი სიუჟეტი გამოგვივა. მიუხედავად სიცივისა, განწყობა გვაქვს ამისთვის და მე ვფიქრობ, რომ შემდგომი დღეები საინტერესო გვექნება. კი ბატონო, აუცილებლად გვექნება და მაინც მინდა გკითხოთ, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ამაზე სულად აუცილებლად ვისაუბრებთ მომდევნო სიუჟეტების განმავლობაში, რა ეტაპზეა საქართველო ამ დროისთვის და ყველაზე მთავარი რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ჩვენთანაც გაიზარდოს სამედიცინო ტურიზმიდან მიღებული შემოსავლები. თქვენ როგორ უყურებთ დარგის განვითარებას? საქართველოში ამ ეტაპზე არის ინდუსტრიის განვითარების საწყისი ეტაპი, თუმცა მნიშვნელოვანია, რომ უკვე არის იმის გააზრება, რომ სამედიცინო ტურიზმი არის ის პოტენციალი, რომელიც მისცემს კლინიკებს და სამედიცინო საზოგადოებას ეკონომიკური კეთილდღეობის საშუალებას, ეკონომიკური კეთილდღეობის ზრდის საშუალებას. ანუ ეს არის პოტენციალი, სადაც ჩვენი კლინიკები გაერთიანდებიან და ჩამოყალიბებენ ერთიანად საქართველოს როგორც სამედიცინო ტურიზმის ბრენდის პოზიციას გლობალურ ბაზრებზე და შეძლებენ, რომ თავიანთი შემოსავლები გაზარდონ სწორედ უცხოელი პაციენტების ხარჯზე. ამ შემთხვევაში ისინი იქნებიან ერთმანეთის პარტნიორები გლობალური ბაზრებისთვის და არ იქნებიან მძაფრ კონკურენციაში შიდა ბაზრებისთვის. ძალიან დიდი მადლობა. მე აქვე მაყურებელს ვეტყვი, რომ ჩვენ ლატვიაში ვრჩებით კიდევ რამდენიმე დღის განმავლობაში, სადაც საშუალება გვექნება მოვინახულოთ როგორც რიგაში არსებული სამედიცინო ცენტრები, ასევე იურმალაში და აღნიშნული მონაცემების შესახებ, იმის შესახებ თუ როგორ არის განვითარებული სამედიცინო ტურიზმი, რა მეთოდებით ხდება მკურნალობა და როგორია სამედიცინო ტურიზმიდან მიღებული შემოსავლები, დაწვრილებით ინფორმაციას ჩვენი მაყურებელი უკვე მომდევნო კვირის განმავლობაში მიიღებს. მე დარწმუნებული ვარ, საქართველოს მოქალაქეების რიცხვი, რომლებიც სამკურნალოდ აუცილებლად აირჩევენ ლატვიას, აუცილებლად გაიზრდება. მადლობა თათია ჩაფიჩაძეს, რიგიდან ველოდებით საინტერესო რეპორტაჟსაც. მალე დაბრუნდება და აუცილებლად იქნება წინა საახალწლო ეთერებში თათია კიდევ ბევრი საინტერესო თემი და ბევრი საინტერესო სტუმართან ერთად. წინ კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რუბრიკა გველოდება, ნინო ზამბახიძის მასპინძლობის დრო არის და სულ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. რეკლამის შემდეგ საქმიანი დილის ბოლო ბლოკში ნინო ზამბახიძის დღევანდელი რუბრიკის თემა ქალების გაძლიერების პროექტები იქნება. საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე დღეს ანი ფაშალიშვილს გაეროს ქალთა ორგანიზაციის საქართველოს ოფისის პროგრამის სპეციალისტ მასპინძლობს. ნინო დილამშვიდობის მივესალმები ანის და გისმენთ.
მოგესალმები, ანა მოგესალმები ჩვენს მაყურებელს. ძალიან საინტერესო გადაცემა გველის წინ, იქიდან გამომდინარე, რომ ქალთა გაძლიერების კუთხით ძალიან ბევრი რამ კეთდება საქართველოში, ოღონდ ეს არ არის მხოლოდ ქალთა გაძლიერების კუთხით, იქიდან გამომდინარე, რომ გაეროს ქალთა ორგანიზაცია არა მხოლოდ ქალებს, ასევე მამაკაცებსაც აფინანსებს. უფრო მეტი დეტალების შესახებ მინდა მისი ეს ვთქვათ ორგანიზაციის წარმომადგენელს ანას უმასპინძლო, ანა ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან ეთერში მობრძანებისთვის. ყოველთვის არის საუბარი იმაზე, რომ როდესაც გამოკვეთილად არის სახელი ქალი, ეს ავტომატურად გამორიცხავს კაცს. ამ შემთხვევაში გაეროს ქალთა ორგანიზაცია ხელს უწყობს არა მხოლოდ ქალებს, ასევე მამაკაცებსაც, იმიტომ რომ არაერთი თქვენ მიერ დაფინანსებული პროექტის შესახებ გვსმენია. უფრო მეტი დეტალების შესახებ რომ მოგვიყვეთ, რატომ გამოყოფილად ქალთა ეს ვთქვათ ორგანიზაცია რატო არის გასმული ხაზი ქალზე და შესაბამისად რას აკეთებთ? მადლობა ნინა, მივესალმები მაყურებელს. კი, ნამდვილად თუ გსმენ ვიცი რა ადევნებთ თვალყურს ჩვენს პროექტებს, ჩვენ მუშაობთ, ჩვენი სააგენტო არის გაეროს სააგენტო, რომელიც ქალთა გაძლიერებაზე მუშაობს, თუმცა ნუ ცხადია, ქალებს ვერ გაძლიერებთ, თუ არ იმუშავე ასევე კაცებთან. ამიტომ ჩვენ მუშაობთ აქცენტით ქალებზე, მაგრამ ასევე მუშაობთ კაცებთან. მარტივად რა ვთქვათ. ნუ იმას რატომ მუშაობთ ქალებზე, ამას ბევრი მიზეზი აქვს. ეხლა ამ შემთხვევაში ალბათ უფრო ეკონომიკურ გაძლიერებაზე რატომ მუშაობთ, იმაზე არის საუბარი, ხო? ანუ რამდენიმე პროგრამა გვაქვს ჩვენ გვაქვს ოჯახში ძალადობის პროგრამა, ეკონომიკური გაძლიერების პროგრამა, მშვიდობის და უსაფრთხოების პროგრამა. აქ ყველა ასპექტში ვაძლიერებთ ქალებს, თუმცა მამაკაცებთან მუშაობის მე როგორც ეკონომიკური გაძლიერების, ასევე სოფლის მეურნეობის კუთხით უფრო მაინტერესებს, იმიტომ რომ ხა ეს ყველანაირად ჩვენზეც აისახება და აი ძალიან მარტივად რა ვთქვათ, ხო, სტატისტიკური ინფორმაციით რო ვისარგებლოთ, რაც საქართველოში არის, მაგალითად, საქართველოს ეროვნული სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მონაცემებით, ეკონომიკური აქტიურობის დონე საკმაოდ განსხვავებულია ქალების და კაცების. თუ კაცები არიან 78% უკვე შარშანდელი მონაცემებით და ეკონომიკურად აქტიური, 58 არის ქალთა ეკონომიკური აქტიურობის დონე, რაც საკმაოდ დიდი განსხვავება, ხო, 20%-იანი. ამის გარდა მიწაზე ხელმისაწვდომობას თუ შევხედავთ, ქალებს მიუძლებათ, ანუ საკუთრი არის 30% ქალების, კაცების 70%. აქაც ძალიან დიდი განსხვავება. და ნუ ეს მე თავისთავად იწვევს კრედიტის ხელმისაწვდომობაში განსხვავებას, კრედიტი, იმიტომ რომ გჭირდება უზრუნველყოფის საშუალება, ხო, რომ კრედიტი მიიღო. ანუ ძალიან ბევრ ეკონომიკურ რესურსთან ქალებს აქვს საკმაოდ დაბალი ხელმისაწვდომობა. სწორედ ამიტომ ჩვენი მუშაობის ფარგლებში ვამახვილებთ ყურადღებას ქალთა როლის გაძლიერებაზე. და საინტერესო სტატისტიკა არის მაგალითად სახელმწიფო პროგრამები, ხო, ვიცით რომ ქალებისთვისაც არის და კაცებისთვისაც, განსაკუთრებით სოფლის მეურნეობის სამინისტროს პრობლემები. ვიცით რომ არ განასხვავებს, ხო? მაგრამ თუ ნახავთ სქესის ნიშნით ჩაშლილ მონაცემებს და ნახავთ როგორ მონაწილეობენ ქალები და კაცები, ძალიან საინტერესო ანალიზის საფუძველს იძლევა, იმიტომ რომ მაგალითად აი პროექტები რომ აგროდაზღვევა, თქვათ ენერგიამომავალი, პროექტების მათთვის სააგენტოს განხორციელებული პროექტი საკმაოდ დაბალი მონაწილეობა არის ქალებს, აი სადღაც 7%-დან იწყება და თქვათ 27% არის მაქსიმუმი და ნუ ყველაზე მაღალი 34% ქალთა მონაწილეობა არის იმ პროექტში, სადაც ეს მცირე ფერმერთა ხელშეკრულების პროგრამა არის მცირე მიწიან. ანუ ის პროგრამები, რომლებიც თქვათ ყველასთვის არის და არანაირი ბარიერი სახელმწიფო არ უქმნის, რომ თქვათ ქალები იყვნენ ჩართული ან კაცები იყვნენ ჩართული, იქ ხედავთ, რომ ქალების მონაწილეობა ძალიან დაბალია და ეს მე მგონი ძალიან საგულისხმო მონაცემია, ხო? ესე იგი რაღაცა ისე არ კეთდება, რომ მოსახლეობის უმრავლესობა 51%. შეიძლება ეს განათლების ფაქტორიც იყოს, შეიძლება ჩვენი კულტურული მემკვიდრეობაც იყოს, იგივე რეგიონებში, როდესაც კაცი არის დომინანტი. ანა, ერთი ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ მათთან ვიმუშაოთ. და ამიტომ ხაზი გასმული ქალებთან კოოპერატივებში ძალიან საინტერესოა, აქაც ხარ არის ბარიერი, მაგრამ აი 25% კოოპერატივის წევრების არიან მხოლოდ ქალები და ქალის მიერ მართული კოოპერატივი საერთოდ ძალიან დაბალია, სადღაც 100-მდე არის 2100-ზე მეტი კოოპერატივია, სადღაც 100-მდე და ბოლო კვლევა მაჩვენა, რომ კიდევ უფრო დაბალია, რომელიც რეალურად ქალთა მიერ მართულია, სადღაც 60-მდე კოოპერატივი. ყველა კარგი სიტუაცია არა გვაქვს, ერთი დამამშვიდებელი ის არის, რომ თელ მსოფლიოში ესეთი მდგომარეობა არის, იქიდან გამომდინარე მე არაერთ კონფერენციას ვესწრები განსაკუთრებით ქალების ეკონომიკური გაძლიერების
გაძლიერების კუთხით და ყველა ჩვენაირად არის, იმიტომ რომ ყველგან დგას დღის წესრიგში ქალების გაძლიერება. რაც შეეხება თქვენ პროექტს, მე ვიცი რომ მცირე გრანტებს გაცემთ, საკმაოდ მცირე არის გრანტი. რა შეიძლება ადამიანმა მცირე გრანტით გააკეთო? იმიტომ რომ თქვენ არაერთი ბენეფიციარი ყავთ, მე რეგიონებში შევხედრი ვარ ადამიანებს სმენია, თუ როგორ გაუმართეთ ხელი და მათი ბიზნესი დღეს არის მდგრადი, მაგრამ იყო ძალიან მცირე გრანტი. როგორ ხდება სწორედ გრანტის მართვა და რა ნიშნით არჩევთ და საიდან თქვათ ესეთი მცირე გრანტის ფორმირება? ჩვენ ანუ რამდენიმე პროექტი გვაქვს, ესე ვამბობთ, რომ ჩვენ გვაქვს ეკონომიკური გაძლიერების პროგრამა გაეროს ქალთა ორგანიზაციაში, რომლის აქტიური ფაზა ახლა 2018 წლიდან იწყება. თუმცა ის პროექტი, რომელზეც ჩვენ საუბრობ, მიმდინარეობდა 2016 წლიდან და ეს იყო გაეროს სოფლის მეურნეობისა და სურსათის სააგენტოსთან და დეუნთა სამინისტროსთან ერთად. აქ ჩვენი კომპონენტი ცოტა სხვა იყო, იქ იყო მოსახლეობასთან, ქალებთან განსაკუთრებით მუშაობა, მათი გააქტიურება, სოციალურ მობილიზაციას ვეძახით ჩვენ. მათი გააქტიურება და შემდგომში უკვე მცირე საგრანტო კომპონენტით დახმარება, რომ მათ რაღაც მცირე ბიზნესი წამოიწყონ ან საყოფაცხოვრებო პირობები გაიუმჯობესონ, ხო? ეს საკმაოდ მცირე გრანტები იყო ნამდვილად გეთანხმები, თან დევნილ პირებს ჰქონდათ თანადაფინანსება 20%-იან თანადაფინანსებაში შემოსული იყვნენ. იცით, მოკლევადიან პერსპექტივაში საკმაოდ გამართლებულია ესეთი მცირე გრანტები, იმიტომ რომ ან პირველად საჭიროებებს პასუხობს, ანუ ადამიანს უჩნდება დამატებითი შემოსავალი. გრძელვადიან პერსპექტივაში გაფართოების საშუალება გინდა და არის, მაგრამ ან რაღაც შემთხვევები იყო, რომ გაამართლა ცხადია და თქვა განავითარა ადამიანმა ბიზნესი და ნუ სხვანაირად მიუდგა, თუმცა ნუ გვაქვს შემთხვევები, როცა ეს ძალიან მცირე დონეზე დარჩა და ამიტომ ეხლა გეგმავთ, რომ აი ესეთ მცირე საგრანტო მიდგომა აღარ გავაგზავნოთ, უფრო ცოტა გავზარდოთ და ახალ პროგრამებს ზუსტად ამიტომ და გეგმავთ თუ არა ახალ პრობლემებს, იმიტომ რომ ჩვენ უკვე უნდა ასე ვთქვათ დავასრულოთ ჩვენი გადაცემა, აი ერთი სიტყვით რო გკითხოთ, რა გეგმები გაქვთ? არის თუ არა ასე ვთქვათ ახალი პროექტი თქვენთან ორგანიზაციაში? კი, ორ დიდ პროექტს ვიწყებთ ახლა 2018 წლიდან. ერთი არის შვეიცარიის საელჩოს დაფინანსებით საქართველოში, სომხეთში და აზერბაიჯანში. იქ იქნება სოფლის მეურნეობაზე მუშაობა, როგორც პოლიტიკის ზონეზე, ასევე სამინისტროს და ეროვნულ დონეზე ინსტიტუციების ზონეზე და ხალხთან. და აქ უფრო ანუ ქვედა დონეზე ხალხთან ასეთ. და აქ უკვე უფრო დიდი ოდენობის გრანტებზეც იქნება საუბარი და სხვა ტიპის მუშაობაზე და ასევე ვიწყებთ ძალიან საინტერესო პროექტს ეკონომიკურ გაძლიერებაზე ოღონდ კერძო კომპანიებთან მუშაობით. ეს საკმაოდ ახალი სფეროა ჩვენთვისაც და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ გაამართლებს, იმიტომ რომ კერძო სექტორს ძალიან დიდი პოტენციალი აქვს საქართველოში და მსოფლიოში იმისთვის, რომ გააძლიეროს და უფრო მდგრადი გახადოს ქალთა ეკონომიკური გაძლიერება. დიდი მადლობა, მე მგონი ანა ძალიან საინტერესო იყო, იმიტომ რომ ეს აძლევს საშუალებას არა მხოლოდ რეგიონში მცხოვრებ ადამიანებს, ასევე დიდ ქალაქებში მცხოვრებ ადამიანებს თავიანთი მცირე და საშუალო ბიზნესი განავითარონ, თუმცა სანამ დავასრულებ ეთერს, მინდა პასუხი გავცემ ბატონ აიეთ კუკავას, რომელმაც გამომიწვია და მთელი აზრი არის ის, რომ რას ვისურვებდით 2018 წელს, რომ გააკეთოს მთავრობამ. ხა სიმართლე გითხრათ, მთავრობასთან კომუნიკაცია არ გვიჭირს, შეიძლება ეს იყოს უბრალოდ ძალიან კარგი პლატფორმა იმის, რომ საზოგადოება მიცოდეს რა გვსურს, მე სამ რამეს ჩამოვთვლი. ეს გახლავთ, რაც ვისურვებდი 2018 წელს იყოს, ეს არის განათლება და პროფესიული განათლების კუთხით ვისურვებდი, რომ მთავრობამ არაერთი ასე ვთქვათ ძალისხმევა გაწიოს. მეორე რაც არის, ეს არის მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობა, იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან დიდი ბიუროკრატია არის და ვფიქრობ, რომ მცირე და საშუალო ბიზნესი სწორედ ეს დარგი ანვითარებს ეკონომიკას და მესამე ვისურვებდი, რომ 2018 წელს უფრო მეტი ჩართულობა იყოს სამოქალაქო საზოგადოების იგივე იმ კანონ პროექტებში, რომელსაც მიიღებენ და ამ კონკრეტულ მომენტში ეს არის ის ორგანული კანონი, რომელიც უცხოური ინვესტიციების სოფლის მეურნეობის კუთხით ვთქვათ ინვესტირებას გულისხმობს და ვისურვებდი, რომ ისე ყოფილიყო ეს კანონი შექმნილი, რომ უცხოელებსაც მიცემოდეთ საშუალება იმისი, რომ სოფლის მეურნეობაში მოახდინონ ინვესტირება. თუმცა მთელი ეს გამოწვევა არის ის, რომ მეც უნდა გამოვიწვიო სამი ადამიანი, არ მინდა გავცდე საქმიანი დილას მის წამყვანს და თანაწამყვანებს, ამიტომ ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო იქნება თუ გამოვიწვევ თვითონ გიორგი ისაკაძეს, რომელმაც Forbes-ის ედიტორიალში
არაჩვეულებრივად ახსნა რა ჭირდება ქვეყანას იმისთვის რომ ეკონომიკა იყოს განვითარებული. ესევე გამოვიწვევ ივა ჭყონიას, რომელიც გახლავთ დისტრიბუტორთა ასოციაციის ხელმძღვანელი და ბატონი ეფრემ ურუმაშვილი, რომელიც არის ესე ვთქვათ ფინანსისტი, თავისი კომპანიაც გააჩნია იურიდიული კუთხით და ვფიქრობ რომ ეს სამეული ძალიან სწორად ჩამოაყალიბებს იმ მოსაზრებას, რა ჭირდება 2018 წელს ქვეყანას იმისთვის რომ განვითარდეს. ეჭვიც არ მეპარებოდა რომ საქმიანი დილის გუნდის გაძლიერებას მომსახურებდა. სულპერ მადლობა ნინო საინტერესო რუბრიკისათვის, იმ გამოწვევის პასუხისათვის საქმიანი დილაში, რომელიც აიათ უკავასგან შენ მიიღე და რა თქმა უნდა მე შევეცდები რომ სამების პასუხი იყოს ასევე საქმიანი დილის ეთერში ჩვენი მაყურებლებისათვის და შენთვის შემოთავაზებული. დიდი მადლობა. საქმიანი დილას კი ამით ვასრულებ და ველოდები პრინციპში ამასობაში გამოხმაურებებს სამივე გამოწვევლისაგან, გიორგისგან, ეფრემ ურუმაშვილისაგან და ივა ჭყონიასაგან. აი ხვალ ვისგან იქნება პასუხი, ამას ხვალ დილით 8 საათზე გაიგებთ. იქამდე ბიზნეს მედია საქართველოს გუნდი გადაცემების ციკლს გვანცალაღიძის ქალების ნარატივით გააგრძელებს და დღეს ზუსტად 3-ზე უნდა დაელოდოთ ბექა ბაციკაძეს, რომელიც აუცილებლად შევაყენებთ ბიზნესისა და ეკონომიკის მთავარი სიახლეების საქმის კურსში და შეაჯამებს უკვე საღამოს 22 საათზე და 45 წუთზე. ბედნიერ დღეს გისურვებთ.